მოგესალმებით ძირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. ვაგრძელებს ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. ჩვენ მიმოვიხილავთ ყველა საკითხს, ყველა თემაზე, რომელმაც შეცვალა საქართველოში ქართველი კაცის ცნობიერება, ცხოვრებაც, საქართველო თავად როგორც სახელმწიფო და მრავალი ჩვენთვის და საზოგადოებისთვის უცნობი მასალების გამოქვეყნება იქნება საფუძველი იმისა, თუ რა ხდებოდა საქართველოში, ვინ რით მიაღწია საქართველოს ძარცვით, თუ მკვლელობებში ჩართვით, თუ პირდაპირი და მიჯრითი დახვრეტებით, სამხედრო საველე სასამართლოებით, ვინ რა გზით მიაღწია საქართველოში თანამდებობას. როგორ ჩაიგდეს ხელში საქართველოს ქონება და რა სამართლებრივი კუთხით უნდა მიუდგეს ნებისმიერი მოქალაქე, ყველა იმ დამნაშავეს, ყველა იმ ეგრეთ წოდებულ მოქალაქეს, რომელიც მიზანმიმართულად მოქმედებს სახელმწიფოს მოქალაქეების, სახელმწიფოს ქონებისა და სხვათა დანაშაულების გამო. ამჯერად მე მინდა გაგაცნოთ ძალიან საინტერესო მასალა, რომელიც გამოქვეყნებული არის ჟურნალში გაზეთში მოპატიეთ ანარეკლი. საიდან უნდა სცოდნოდა ხაბეიშვილს, რომ პატიაშვილის დასასჯელად სისხლი დაიღვრებოდა. მე თქვენთვის ვაქვეყნებ ყველა იმ დოკუმენტურ მასალას, რომლის უკანაც დგას ის ფარული ძალები, რომლებმაც შემდგომ საქართველო აი ამ მდგომარეობამდე მიიყვანა, კერძოდ მათ იმხილეს, ყველამ თავი იმხილა იმ ჯგუფურ დანაშაულებრივ ქმედებაში, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვა ქვია. დიდი გადადგომა ჭალებში. საქართველოს გიხაროდნენ ხელისუფლებას, რომელმაც გენეტიკურ მემკვიდრეობად მიიღო ბოლშევიზმის სინდრომი და ადრე თუ გვიან პასუხი უნდა აგოს ქვეყნის დანგრევისათვის მისი სასახელო მოღვაწეობის ბრჭყალებში. თითქმის 10 წლიან პერიოდში ნამდვილად არ ჰქონია ამჟამინდელის მსგავსი კრიზისი. ყოველ შემთხვევაში ასე აშკარად, ასეთი სიმძაფრით ადრე არასოდეს გახმაურებულა შიდა დაპირისპირებები და არ მიუღწევია იმ ზღვარისათვის, რის შედეგადაც გზები უთუოდ უნდა გაიყაროს. ცოტა ძნელი სათქმელია დახურული ფარდის აიქეთ ამ აბსურდის თეატრში კიდევ რა სიურპრიზი მზადდება, მაგრამ ერთი რამ ცხადია, მართველი პარტია უნუგეშოდაა გამომწყდეული მისივე წებოთი შეწებილ ქვევრში, საიდანაც ლაუაზიეს კანონია. ერთიანად ვერ გამოვა, ან ცალ-ცალკე უნდა გამოიტანოს ვინმემ, ან არა და ქვევრი უნდა გაწყდეს, თორემ სამჭკუაშვილი მხრებს აიჩეჩავს და გაყირვებით იტყვის, ქვევრის გატეხვა თქვენ არ გინდათ, მე კიდევ ქრისტე არ ვარ სასწაული მოვახდინო, სამჭკუაშვილი ვარო. ჭალები დახურულია და წერტი. ეს სწორედ ის შემთხვევაა, როცა ბადაღებულ გუნდურ ბრჭყალებში პრინციპს მხოლოდ მოთავებული იდიოტი გადააყოლებს საკუთარ თავს, საკუთარ კარიერას. შეიძლება წიხლით სიამოვნებით ჩააზილო გუშინდელ მეგობარს, ოღონდ როგორმე სუფთად გამოძვე ბრჭყალებში, სუფთად გამოძვე. არ გაელოდო, როდის გამოვა მოთმინებიდან პატრონი და როდის გადაუძახებს წყარამში წაბილწულ ქვევრს, რომელშიც სულელის გარდა არავინ ჩაასხავს ახალ ღვინოს. იმ ნამსხვრევებიდან კი რაც არ უნდა პიცკად გამოაღწიო, ტალახის კვალი უეჭველად გამოყვება. 3 წერტილი. ედუარდ შევარდნაძის ცხოვრების წესი, როგორც ვიცით, დარწმუნებით შეიძლება ითქვას, იგი მისეული მეთოდებით აქტიურად წაეხმარა მისივე პირმშორს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის პარტიას, რაც შეიძლება ბრჭყალებში რასაკვირველია, ვიწოყელიან ქვევრში გაჩხერილიყო, თვითონ კი გარეთ დარჩა და ყოფილ შვილობილებს ისე მშვიდად გულგრილად დაუქნია ხელი, თითქოს სულ რაღაც 2 წლის წინ
მერო ჭიკე ბერივით სოფელ არ მოევლოს ლამის სრულიად საქართველო თუ ხელისუფლებაში ბრჭყალებში მოქალაქეთა კავშირი ბრჭყალები დახურული არ დარჩა დავიღუპებითო მრავალი წერტილი არა კაცმა რომ თქვას მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა მართალია შევარდნაძე შესამჩნევად მობერდა იგი მათუსალა არაა ცას ვერ გამოეკიდება და თუ მანამ მთელი ერი დედაბუდიანად წინარ წაგვიმძღვარა ოდესმე იქნება იმ ცოდვილიან ტახტს დატოვებს მაგრამ ნამეტანი იჩქარეს ეგრეთ წოდებულ ბრჭყალებში ახალგაზრდა რეფორმატორებმა ბრჭყალები დახურულია და კაი ხელა იაღლიშიც მოუვიდათ დიდი ტვინის ჭყლეტა არარსებულის გამოგონება არ დაგჭირდება რაიმე სიგლახე დააბრალო ან დაფასებული ქვეყნის მმართველს მით უმეტეს შევარდნაძეს მაგრამ ბაბუ ბრჭყალებში არც ისეთი უძლური ბაბუა პროცესების მართვა სავსებით რომ დაკარგოს კონტროლი მოპოვებით კი მან მშვენივრად იცის რაც უნდა მოიპოვოს სრული გარანტიები ტკბილი სიბერისათვის ინდულგენციები საკუთარი დიდი ოჯახისათვის აი ფაქტორები რამაც გადამწყვეტი მოქმედებისაკენ უბიძგა შევარდნაძეს მას ერთ საყრდენზე დიდხანს დარჩენა არასოდეს გაურისკავს და ყოფილმა ცეკას მდივანმა რასაკვირველია გუშინდელ გამოჩეკილ აკონტროლშებულ ახალგაზრდა ბრჭყალებში გვარდიას ისევ ძველი მრავალნაცადი პარტიულ კომკავშირული აქტივი ამჯობინა სამი წერტილი და ბრჭყალები დახურული ასე თუ ისე დიდმა ბაბუამ ბრჭყალები გახსნილია გამორიცხული არა პატარა ბაბუსთან დათათბირებით ბრჭყილებში გადადგა ჭეშმარიტად ისტორიული ნაბიჯი შევარდნაძე გადადგა ღმერთო გვისმინე თავმჯდომარის გადადგომით კი მოქალაქეთა კავშირი რომელიც ერთიანი მონოლითური ძალა არასოდეს ყოფილა ფაქტიურად უმწყებსო ნახეს დაემსგავსა ერთნი ჩრდილოეთისაკენ მიბობღავენ მეორენი დასავლეთისკენ იქაჩებიან საბოლოოდ ვინიშოვის უფრო საიმედო პატრონს ჯერ გასარკვევია პარტიის თავმჯდომარეობიდან შევარდნაძის გადადგომა ხომ თავისთავად უპრეცედენტო ფაქტია მაგრამ არანაკლები შთაბეჭდილება მოახდინა რეფორმატორი მინისტრების ბრჭყალებში ბრჭყილები გახსნილია ოღონდ რა რეფორმები გაატარეს ცოტა გაუგებარია ბრჭყილები დახურულია გადადგომათა სერიალმა რომელიც ჯერ მთლიანად არ დასრულებულა და რომელსაც ალბათ ოდესმე დიდ გადადგომად მოიხსენიებს მე ისტორია აი თუ გნებავთ ნამდვილი დარდუბალა ბრჭყალებში ქვეყნის ისტორიები ძალაუფლების ხელახალი გადანაწილებისათვის ბრძოლას ეწირება ვინ რაღაც გზით ახერხებს უკან მოუხედავად გარბის სამშობლოდან მოსახლეობა დატერორებული და დემორალიზებულია არ ხერხდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარება რადგან არც ფულია საამისოდ არც კანონია ბოლომდე შეთანხმებული და არც ბოიკოტია გამორიცხული ჩუმჩუმად კულისებში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზეც ლაპარაკობენ მერე აღარც საპრეზიდენტო არჩევნებია შორს მართალია შევარდნაძე სულაც არჩქარობს მემკვიდრის ბრჭყალებში ვინაობის გამჟღავნებას მაგრამ მემკვიდრეობის ზოგიერთი კანდიდატი უკვე ნემსის ყუნწში ძვრება მისი ნდობის მოსაპოვებლად ზოგიერთმა კი აბსოლუტურად საპირისპირო გზა აირჩია ერთხელ აღებულ კურსს თითქმის არ ცვლის და განახლებული შესამჩნევად გაძლიერებული გუნდით იწყებს მესამე გადამწყვეტ ბრძოლას პრეზიდენტობის ორგზის კანდიდატი ჯუმბერ პატიაშვილი ზედიზოთ ორჯერ რომ მოიგებ საპრეზიდენტო არჩევნებს და ორჯერვე გაუგონარი თაღლითობის მსხვერპლი გახდები ღირს თუ არა მესამე ბრძოლაში ჩაბმად ეს თავად პატიაშვილის გადასაწყვეტია მაგრამ შეუძლებელია მან არ იცოდეს რომ შევარდნაძე ცოცხალი თავით არ დაუშვებს მისი სტაჟიანი კონკურენტის გაპრეზიდენტებას რადგან ამ ორ პიროვნებას შორის საბედისწერო და აღმართული 1999 წლის 9 აპრილი, რომელიც მხოლოდ არჩევნების დროს ახსენდებათ პატიაშვილის კომპრომატად. სისხლძვა რომ იქნებოდა ეს ვიცოდით, მაგრამ ამას 9 აპრილი დაერქმეოდა თუ 10 აპრილი არ ვიცოდით, როცა ის საშინელი ტრაგედია დატრიალდა. მოწყენილი იყო ხაბეიშვილი ერთადერთი რაც გითხრა ხომ გამართლდა ჩემი წინასწარ მეტყველება აი ნახავთ ახლა პატიაშვილი როგორია ხალხის სიძულვილიო
თორემ შემდეგ პეტერბურგიდან დიდი ამბით ჩამოტანილ სოფჩაკის არქივში ბრჭყალებში ცალი თვალითაც აღარავინ იხედება. არადა თუ დღემდე ვინმეს ეჭვება, რომ თუ გინდ ერთი ჩვენებური მაშინდელ საბჭოთა კავშირში პრაქტიკულად ბრჭყალებში მეორე კაცის ხათრით ბრჭყალები დახურლია კრემლში არ იკადრებდნენ გაუჩინარებული საქართველოს ბრჭყალებში სამაგალითო დასჯა დაეგეგმათ, ან ის პრაქტიკულად მეორე კაცი ბრჭყალებში თიც გაანძევდა ამ გეგმის ჩასაშლელად. ძალიან გულუბრყვილო ყოფილა და სხვათა შორის თუ აინტერესებს ცხადია, ურჩევდი მარტო სოფჩაკის არქივებს და მისთანა ობიექტურ გამოძიებებს ეყრდნობა. მაშინ იმ ცხელ კვალზეც და შემდეგაც ბევრი რამ დაეწერა. მათ შორის კი უდაოდ საყურადღებოა ქუთაისში გამომავალი თავისუფალი გაზეთი PS-ის 2000 წლის 22-29 მაისის ნომერში გამოქვეყნებული ინტერვიუ ინკოგნიტო რესპონდენტთან, რომელიც აც განსვენებულ სოლიკო ხაბეიშვილთან ერთად მჯდარა საპატიმროში და მისი საფრთხე სავსებით გასაგებია. რასაკვირველია, ამ ინტერვიუს მით უმეტეს ინკოგნიტო რესპონდენტთან არანაირი იურიდიული ძალა არ გააჩნია და არც იმის მტკიცებას ვაპირებ, რომ მაინც და მაინც სარწმუნოა ვიღაც უცნობის ინფორმაცია, მაგრამ თლად ყურის სასაბერტყი ნამდვილად არაა, რადგან ამხელა რისკს თუნდაც ინკოგნიტო დარჩენილი რესპონდენტი ქვემოთ მოყვანილი უფასო სენსაციისათვის ნამდვილად არ გასწევდა. ფრჩხილები გახსნილია მერე რა, რომ საბჭოთა კავშირი უკვე აღარ არსებობს, კრემლი ისევ დგას და ალბათ რაღაც ზესაიდუმლო არქივები საიმედოდაა დაცული. ფრჩხილები დახურულია და მრავალი წერტილი. ერთხელ ხაბეიშვილი ლაგერიდან გაქრა და ერთი კვირა გაუჩინარდა. თურმე მოსკოვში ყოფილა შევარდნაძესთან წაყვანილი. არ მოუყოლია იქ რაზე ისაუბროს, მაგრამ ერთი კია რომ ბედნიერად გრძნობდა თავს. მაშინ დავლიეთ კონიაკი და საუბარს მოაყოლა. ხაბეიშვილის გუნდი საქართველოს მეხრთამეტ მონათლა, მაგრამ პატიაშვილს გააცნობიერებენ როგორც ერის მოღალატესო. თანაც დაძინა, რომ ეს სისხლის ზღვის ფასად მოხდებაო. იქვე ინკოგნიტო რესპონდენტი ამბობს, სისხლიდა რომ იქნებოდა, ეს ვიცოდით, მაგრამ ამას 9 აპრილი დაერქმეოდა თუ 10 აპრილი არ ვიცოდით. როცა ის საშინელი ტრაგედია დატრიალდა, მოწყენილი იყო ხაბეიშვილი. ერთადერთი რაც გითხრა, ხომ გამართლა ჩემი წინასწარმეტყველება, აი ნახავთ ახლა პატიაშვილი როგორაა ხალხის ახლა ნახავს პატიაშვილი როგორია ხალხის სიძულვილიო. ამ მონოლოგის კომენტირების უფლებას თავს ნამდვილად ვერ მივცემ. ოღონდ ერთს ვიტყვი, ქვეყანაში სადაც ყველაფერს რომ თავი დავანებოთ 9 აპრილის მუზეუმის მოვლაც ვერ მოხერხდა, არავითარი აზრი არ აქვს ერის უახლესი ისტორიის შესახებ უტყვარი ჭეშმარიტების დადგენას, ხოლო თუ ადამიანის ზნეობას რაიმე ღირებულება ისევ გააჩნია, ღმერთი ყველაფერს ხედავს და ის უკეთ განსჯის. მოვლენები ისეთი ელვისის სწრაფით იცვლება. გაისისთვის გადატანილ თვითმმართველობის არჩევნებამდე და შემდეგ მომავალ საპარლამენტო, ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო თუ საპრეზიდენტო არჩევნებამდე რა მოხდება, ნოსტრადამუსი უნდა იყო რომ იწინასწარმეტყველო, მაგრამ ასე უაზრო ცხოვრების გაგრძელებაც ხომ აღარ შეიძლება დღესავით ნათელია. გენო შარაბიძე. ბატონო ედუარდ, თქვენ უნდა გადადგეთ. ვინაიდან საქართველოში თქვენი ჩამოსვლის დღიდან ირღვევა ადამიანის ყველა უფლება. გაცრავად, გავასწოროთ, ორი ძალიან ცუდად იკითხება. წელიწად ნახევარია, რაც საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა. სისხლიანი სამხედრო გადატრიალების ორგანიზატორებმა საქართველოში ჩამოიყვანეს ედუარდ შევარდნაძე, რომელიც ერს დემოკრატიის, ადამიანის უფლებათა დაცვის, უმაღლესი ქრისტიანული ფასეულობების მატარებლად წარუდგინეს მისმა თანამოაზრეებმა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებმა. ჩვენი ასოციაციის უკვე ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის ფილიალის წმინდა მოვალეობად მიგვაჩნია განვიხილოთ ხსენებული პერიოდი და გამოვხატოთ ჩვენი დასაბუთებული დამოკიდებულება სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული მეთაურისა და არსებული ხელისუფლებისადმი. ჩვენი მოსაზრებანი დაფუძნებულია საზოგადოებრივი აზრის შესწავლაზე, რომელშიც რამდენიმე ობიექტური გაზეთი და ხალხთან ჩვენი პირადი კონტაქტი დაგვეხმარება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში საქართველოში სისტემატიურად ირღვეოდა ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მე-3, მე-7,
მე-9, მე-11, მე-12, მე-17, 21, 22, 22, 28-ის პირველი, მეორე, მე-3, 28 და 30 მუხლები აგრეთვე საქართველოში სისტემატიურად ირღვეოდა ევროპაში უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის საკითხების თათბირის მონაწილე სახელმწიფოთა კონფერენციის კოპენჰაგენის თათბირის დოკუმენტების მე-5, მე-9, მე-5, მე-10, მე-5, მე-11, მე-5, მე-13, მე-5, მე-16, მე-5, მე-18, მე-5, მე-19, მე-9 მეორე, მე-10 პირველი, მე-16 პირველი, მე-16 მეორე, მე-16 მე-3, მე-16 მე-4, მე-16 მე-5, მე-16 მე-6, მე-16 მე-7 25 მე-4, 26 მუხლები. ბატონო ედვარდ, თქვენ უნდა გადადგეთ ვინაიდან საქართველოში თქვენი ჩამოსვლის დღიდან ირღვევა ადამიანის ყველაზე მთავარი უძვირფასესი ღვთისმოძებული უფლებების, სიცოცხლის თავისუფლების და პირადი ხელშეუხებლობის უფლება. პოლიტიკური მწამსის გამო ადამიანებს ხოცავენ მშვიდობიან დემონსტრაციებზე და სასტიკად არბევენ განსაკუთრებული დევნა, გაჩაღებული დევნილ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდეს მომხრეებზე და ან მათზე, ვინც მის საწინააღმდეგო ჩვენებებს არ მისცემს მართლმსაჯულებას, არა ადამიანური სისასტიკით დახოცილია და შორის შეგვიძლია დავასახელოთ გაზეთ იბერია სპექტრის მთავარი რედაქტორის ირაკლი გოცირიძის ვაჟი გოცირიძე, სხვათაშორის მეორე ვაჟიც მოუკრეს მას, პოეტი ბერდია ბერიაშვილი, პედაგოგი გოგსაძე, რომელიც ყვარლის საქმესთან დაკავშირებით იქვე მათემატიკოსი პედაგოგი მოკლეს სასტიკი წამებით. სულიერად ავადმყოფი ახალგაზრდა კაცი მერაბ კვარაცხელია და მრავალი სხვა ურიცხვი მსხვერპლი მოყვა სამეგრელოს დასამორჩილებლად გაგზავნილ დამშელ ექსპედიციებს. სამეგრელოში ყოველი მეორე ოჯახი ძაძით შეიმოსა. დაობდნენ ბავშვები, დაქვრივდნენ ქალები და ამ ეგრეთ წოდებული პოლიტიკური აქციის მსხვერპლი გახდნენ რენო ღვინჯილია, ავთო ელიავა, მურთას მიქავა, გურგენ ფირცხალავა, რადიონ ჯალაღონია, მერაბ ქარდავა, ნუგზარ ძვაბავა, გია ნაყოფია, ლალი მაისურაძე, ბორის ხალვაში, ზურაბ სოტკილავა, გიგანტი დგებუაძე, გულადი ღვინჯილია, რომენ კორკელია, გია შედანია, ელვარდი ჭკადუა, რამაზ როგავა და მრავალი სხვა ყველას ჩამოთვლა შეუძლებელია. საქართველოში გაჩნდნენ ქართველი ტოლდილები, ხელისუფლებას მათი ბედი ნაკლებად ან სულ არ აღელვებს, რადგანაც მათი სიცოცხლე ისევე დაუცველია, როგორც ყველა სხვა არაპრივილეგირებული ქართველი სიცოცხლე. დაგომისის ხელშეკრულების შემდეგ სამაშაბლოში გაძლიერდა ქართველთა დევნა ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალებმა. შიდა ქართლში ათობით ქართველი დახოცეს, დაჭრეს და პატივი აყარეს. 1992 წლის ივნისიდან დღემდე ცხინვალის რეგიონში ბჭალებში სამშვიდობო ჯარებმა ბჭალები დახურულია. სიცოცხლეს გამოასალმეს გივი კანდელაკი, ზაქრო მჭედლიძე, გურამ მჭედლიძე, იაკობ ლომიძე. ფსიქიატრიული საავადმყოფოს ეზოში ესროლის დავით მეტრელს მოკლეს აგრეთვე ედიშერ კახნიაშვილი, გიორგი მეშვილდიშვილი, მამუკა პაპელიშვილი, ბიძინა ხაბარელი, ნუკრი ხაჭაპურიძე. სრული ინფორმაცია გაეგზავნეს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წარმომადგენელს საქართველოში. იხილეთ გაზეთი საქართველოს სამრეკლო ნომერი 23. აქვე გვინდა აღნიშნავთ, რომ ტოლდილების სამაშაბლოდან და აფხაზეთიდან უკიდურეს გაჭირვებას განიცდიან. ყოველ მხრივ შელახულია მათი მოქალაქეობრივი და ადამიანური ღირსება. აფხაზეთიდან და სამაშაბლოდან გამოდევნილი ქართველი ტოლდილისათვის არ არსებობს არც ეროვნული და არც საერთაშორისო სამართალი. საქართველოში მრავლად არიან პოლიტპატიმრები, ადგილი აქვს პატიმართა არაადამიანურ დაკითხვებასა და წამებას, სასურველი ინფორმაციის გამოზალვისა ან მოგონილი ბრალდებების წაყენების მიზნით. ამ ბარბაროსულ მეთოდებს შეეწირა პედაგოგი ვახტანგ გოგსაძე, არაადამიანურ ტანჯვას იტანენ ზაზა ციკლაური და გედეონ გელბახიანი, ასევე სხვა პატიმრები. საერთაშორისო პოლიტიკური ტერორის აქტად უნდა ჩაითვალოს განდევნილი საქართველოს უდანაეს საბჭოს დეპუტატის ვიქტორ დომუხოვსკისა და პეტრე გელბახიანის მოტაცება ბაქოდან. ამ ფაქტის გასამართება საერთაშორისო სამართლის ნორმებით შეუძლია. შეუძლებელია. გაუმართლებლად ჭიანურდება ეგრეთ წოდებული ყვარლის საქმე.
9 სასამართლოს სხდომიდან 3 თუ იქნება საქმიანი. საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად ჩვენ ვადასტურებთ, რომ ძიება არასრულყოფილია, ხოლო ორგანიზაციული საკითხები შეგნებულად მოუგარებელია. ყვარლის საქმე ჩინებული ნიმუშია იმისა, თუ როგორ დევნიან ადამიანის პოლიტიკური მწარსვლისათვის საქართველოში. ჩვენს რესპუბლიკაში ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა ხდება არა მხოლოდ პოლიტიკური მოტივებით, არამედ ძარცვა გლეჯის მიზნით. საქართველოში დაკანონდა რეკეტი, ნარკომანიის არნახული თარეში, ყაჩაღობა, პირადი ქონების გურდობა, გაუპატიურება და სხვა მრავალი საზარელი დანაშაული. სამართალდამცავი ორგანოები ვერ არ ასრულებენ თავის მოვალეობას, რის გამოც საქართველოში ყოველი რიგითი მოქალაქე თავს გრძნობს სრულიად დაუცველად და უსუსურად, რაც ბუნებრივია იწვევს ხელისუფალთა მიმართ უნდობლობასა და უკმაყოფილებას, ხოლო თუ კი ეს უკმაყოფილება მშვიდობიან მიტინგსა და დემონსტრაციაში გადაიზარდა, აქ სამართალდამცველები ბრჭყალებში ჭეშმარიტი დემოკრატიულობით ბრჭყალებში არბევენ მიტინგებს, რაზედაც ჩვენმა ასოციაციამ არაერთხელ განაცხადა ოფიციალური პროტესტი. საქართველოს მოქალაქენი უკიდურეს ეკონომიკურ გაჭირვებაში ჩავარდნენ და სოციალურად დაუცველნი აღმოჩნდნენ. საქართველოში შიმშილობენ მოხუცები და ბავშვები. საერთო განუკითხაობაა და ქაოსი ეს ადამიანთა ცხოვრების ყველა სფეროს შეეხო. გაჩნდა უამრავი უმუშევარი, რომელთა დასაქმებაზე და მატერიალურ უზრუნველყოფაზე ნაკლებად ფიქრობენ. გაძვირდა ზოგიერთისათვის ერთადერთი საკვები პური. ყოველივე ეს კი იმის მომასწავლებელია, რომ ხალხის დიდი უმრავლესობა ან ნახევრად იშიმშილებს, ან დაავადდება და დაიხოცება. უნდა აღვნიშნოთ ერთი საშინელი ტენდენციაც. ადამიანები სიცოცხლის თვითმკვლელობით ამთავრებენ, ვერ ხედავენ გამოსავალს არსებითი სიტუაციიდან. სასტიკად იდევნება გაზეთი იბერია სპექტრის რედაქტორი და თავად ეს გაზეთის აგრეთვე გაზეთი საქართველოს სამრეკლო და სხვა ოპოზიციური გამოცემები, ტელევიზია თუ სხვა საინფორმაციო საშუალებები მონოპოლიზირებულია სახელმწიფოს მიერ. დარღვეულია ერის უდიდესი ნაწილი სამომრჩეველთა ნება, იხილეთ ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაო დეკლარაციის 21 მუხლი, 1190 წლის 28 ოქტომბრის, 1191 წლის 31 მარტის, 1191 წლის 26 მაისის შეშმარიტ დემოკრატიული არჩევნებისა და რეფერენდუმის მონაპოვარი, რომელიც ხელყოფილ იქნა სამხედრო გზის ამის შემდგომ საქართველოში მოეწყო ეგრეთ წოდებული იმედის არჩევნები, რომელიც საზღვარგარეთის დამკვირვებელთა რამოდენიმე ჯგუფმა, კერძოდ ინგლისისა და ფინეთის ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციის წარმომადგენლებმა არადემოკრატიულად ცნეს. ქართველი ერის ღირსება ყოველმხრივ შელახულია. არ ხორციელდება საქართველოს რესპუბლიკის იურისდიქცია სამაჩაბლოსა და აფხაზეთის ნაწილობრივ მესხეთ ჯავახეთის ტერიტორიაზე. აფხაზეთში გაურკვეველმა ომმა და დაკანონებულმა ყაჩაღობამ შეიწირა საქართველოს საუკეთესო ახალგაზრდობა. ედვარდ შევარდნაძე, თქვენ უნდა გადადგეთ, ვინაიდან არ გაქვთ არც იურიდიული და არც მორალური უფლება გეკავოთ სახელმწიფო მეთაურის თანამდებობა. უნდა გადადგეთ აგრეთვე ყველა, ვინც ხელი შეუწყო საქართველოში არსებული რეჟიმის ზალადობით დამკვიდრებას. უნდა აღდგეს საქართველოს ქართველ ამომრჩეველთა ნება. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს კვლავ ემუქრება ასიმილაცია და სამოქალაქო ომი. სხვა გზა საქართველოს ხსნისა დღეს არ არსებობს. სრულად საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციის გამგეობის სახელით ასოციაციის პრეზიდენტი გიორგი კერვალიშვილი, პრეს-მდივანი მზია ბაქრაძე. ეს არის საქართველოს ბედნიერება, უბედურებაც და ტრაგედია და ყველა საშინელება. უკაცრავად. ვის ელაპარაკება ღამღამობით ედვარდ შევარდნაძე. ეს არ წარმოიდგინოთ, რომ რაღაც იუმორშია ნათქვამი, არამედ პირდაპირ არის ისე რომ ესე გახლავთ გაზეთი ქრონიკა. მე ამას შემდგომ კიდევ ძალიან საინტერესო შევარდნაძის აფორიზმ ედუარდიზმები, რომელსაც საკმაოდ ძველი ადგილი უკავია, მაგრამ ძალიან ცუდად არის ნაბეჭდი და ძველთა ძველი გაზეთი არის ესე. ფრიდონ დოჩია, ქრონიკა. შევარდნაძემ ტრადიციას ამჯერადაც არ უღალატა. 2002 წლის მობრძანება არსზე სახალხო მიმართვით მოგილოცა. მას არც ვირტუალური პრეზიდენტი ჩამორჩა და რუსთავი 2-ის ეთერში სწორედ იმ დროს გამოჩნდა, როცა ედუარდის სახელმწიფო არზე გამოდიოდა. საინტერესოა, მინუსმინა პრეზიდენტს და ან რა განწყობა დაეუფლა ქართულ პოლიტიკოსებს ახალი წლის ღამეს. სანდო ბრეგვაძე, აღორძინება. შევარდნაძის მილოცვისას მთელ ჩემს ნათესავებს და ახლობლებს ტელევიზიით ჩართვა აუკრძალე, ან ვურჩიე სხვა არხზე გადაერთოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მაქვს დაცდილი. არც რუსთავი 2-ზე თოჯინისთვის გიყურებიათ?
არც იმ თოჯინის მოლოცვისათვის მიყურებია, იმიტომ რომ ის ჟვანია შეკვეთილი იყო. არც ჟვანიას და არც შევარდნაძის მოლოცვილი ახალი წელი მე არ მჭირდება. სატანების მოლოცვილი ახალი წელი უკვე ყელში ამომივიდა. ქრონიკის სოციოლოგიური გამოკვეთით შევარდნაძის სახელმწიფო მილოცვის 29.9% უყურებს ან უყურებს, არ უყურებს 70.1%. აქედან 16% ამ დროს ტელევიზორს პრინციპულად სხვა არხს ერთავს. რას ნიშნავს ეს შევარდნაძისთვის? იმიტომ არ უყურებენ, რომ შევარდნაძის მილოცვა ტყუილებითაა გაჟენთილი და ხალხს მობეზრდა. წარმოიდგინეთ, მე რა დღეში ვარ, 1971 წელს დავიბადე და 72 წელს შევარდნაძე ცეკას პირველი მდივანი გახდა. როგორია ახლა ყოველ ახალ წელს შევარდნაძის ხილვა უმჯობესი იქნება მომავალი წელი უფრო ენერგიულმა ადამიანმა მოგილოცოს და ის დამსახურებულ პენსიაზე გავიდეს. უფრო ენერგიულში ვის გულისხმობს, ვის ვისურვებდი, ძნელი მისახვედი არ უნდა იყოს, მაგრამ გეტყვით, რომ ნებისმიერს შევარდნაძის, ჟვანიას, სააკაშვილის და მათ გარდა. შემდეგი ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე საერთოდ არ უყურებ, არც მისი თოჯინისთვის მიყურებია. ერთი და იგივე სიტყვებს ამბობს სხვადასხვა ბრუნვებში და მის მოსმენას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. სიახლე მაინც არაფერი იქნება მოსახლეობისთვის. მის სიტყვებზე მსჯელობასაც კი აზრი არ აქვს და შეიძლება ადამიანის პოლიტიკურ კურსს ნდობა არ ჰქონდეს, მაგრამ ისე საინტერესოდ ლაპარაკობდეს, მაინც უყურო აზარტის გამო. ამას ესეც არ აქვს. ეს ხალხის ბუნებრივი რეაქცია და დროა შევარდნაძემ ხელისუფლებას ხავარდოვანი გზით გადაბარებაზე იფიქროს. მანან არჩაძე გამსახურდია მრგვალი მაგიდის სპიკერი, უზენაეს საბჭოს მიერ დანიშნული ვინც არის გასაგებია პრემიერ-მინისტრი. შუქი არ მქონდა და ტელევიზორისთვის არ მიყურებია. ჩემთვის არის ტერორისტი, უზურპატორი, მოსახლეობა შევარდნაძე ჩემთვის არის ტერორისტი, უზურპატორი, მოსახლეობა კი მის გამოსწრებს, იმიტომ არ უყურებს, რომ მან შევარდნაძის პიროვნება დიდი ხანია გაშიფრა, იციან მისგან სიცრუის, სიყალბისა და დანაშაულის გარდა არაფერი დაებედებათ და ამიტომ არ თვლიან საჭიროდ ეს დღე კიდევ უფრო ჩაიშხამონ. შემდეგი გახლავთ ნოდარ ნათაძე, რომელმაც ძალიან ბევრი ბრძოლა შევარდნაძისათვის შეუძლოთ ვიყავი და შევარდნაძის სახელმწიფო გამოსვლისათვის არ მიყურებია, თუმცა ახალს მაინც არაფერს იტყო და მისი რეიტინგი ნულზე დაბალია და ურჩევდი თუ უნდა თავის გადარჩენა და ცოტა სახელის შენარჩუნება გაასწროს აქედან. რას ჩამოგყავდა თუ გაასასწრებათ აქვს საქმე, ჯერ კიდევ როდის? ყობა დავითაშვილი პირველ არს შევარდნაძის სახელმწიფო გამოსვლისთვის არ მიყურებია, რუსთავიორზე უყურე თოჯინას, ნამდვილად დიდად არ განსხვავდებოდა, მომბეზრდა იგი უკვე ხალხს 30 წლის მანძილზე, კარგიც რომ იყოს ერთი და იგივე ყურება, არ მოგბეზრდება? აბა რას ბრძანებს პანტელეიმონ გიორგაძე? საქართველოს ერთიანი კომპარტიის კი უყურე პირველ არსზე და ძალიან შემეცოდა ეს კაცი, რომ რეალობის გზნობა სულ დაკარგა. ერთი სიტყვით არ წამოსდენია გზნობ რა მძიმე მდგომარეობაში ვართო. როგორ შეიძლება ასე მე გეტყვით, რატომ არ უყურებენ მის გამოსვლას? ხალხი მიჩვეულია, რომ ხელმწიფე ღმერთისგანაა, გინდა არ გინდა უნდა უსმინო, მაგრამ არ იფიქრო, რომ ის 29% მას მხარს უჭერდეს, თუ კიდევ რაიმე ადამიანური შერჩა უნდა დატოვოს თავისი თანამდებობა. ნემო ბურჭულაძე, ეროვნულ ძალთა გაერთიანება პირველ არხზე არ მიყურებია. რუსთავიორს უყურე თოჯინას და დარდუბალოს რომ უყურებ მგონია რაღაც ერთი დიდი ანეკდოტის გმირები ვართ ყველა. ჩვენ როდესაც აქედან გავყარეს დავტოვეთ ქვეყანა, რომელსაც ერთი პრეზიდენტი ყავდა, რომ დავბრუნდი, სამი სახელმწიფო დამხვდა, სამი თვითმარხია პრეზიდენტით. ვინაიდან შევარდნაძე ხალხის ნებას არ გამოხატავს, ხალხს იგი არ აინტერესებს. ირაკლი მინდელი უყურე შევარდნაძის გამოსვლას, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ახალი არაფერი გამიგია და არც მაქვს იმედი, რომ რაიმე შეიცვლება მოსახლეობას მისი იმედი არ აქვს, ტყუილებისგანაც დაიღალა. ტყემალაძე ფრაქცია მრეწველები სირცხვილია რომ თქვა არ მიყურებიაო. ჩავთვალე რომ რუსთავიორს უყურე, მოსახლეობა რომ არ უყურებს, ალბათ იმის მიზეზია დანაპირები არ სრულდება, ამიტომაც ცოტა რბილად რომ ვთქვათ, ხალხს გული აუცრავდა. ლევან გაჩიჩილაძე ახალი მემარჯვენეთა ლიდერი, არც პირველი არხისთვის, არც რუსთავიორისთვის არ მიყურებია, შევარდნაძე არ მეცალა ახალ წელს, აღარ არის ეს კაცი პოპულარული, შეიძლება ქვეყნისთვის მისაღებიც არ არის, ურჩევდი თანამედროვე ცხოვრებისთვის ცოტა ფეხი აეწოს. შემდეგ არის საერიშვილი.
სარიშვილი რაც ბრძანებს არ მიყურებია რა მნიშვნელობა აქვს ყოველ წელს ერთი და იგივეა არავით არის სიახლე მარტო წლებია შესული ძალიან მიკვეს იმ 29.9%-ის რომელიც მას უყურებს საერთოდ ასეთი პროცენტული თანაფარდობა მაშინ შეიძლება იყოს როდესაც პოლიტიკოსის მიმართ დობა დაბალია მეორეც მოსახლეობა ვერანაირ პერსპექტივას სახელმწიფო განწყობის დროს კი ვერ ხედავს აბა რატო დაუჩოქე და რატო დააჩოქე ხალხი ეხლა გვიპასუხე სარიშვილო შენ ეს ხო ხარ შენ ეს შევარდნაძეზე უარესი მოთამაშე და ყალბი და ყოველივე სიბინძურის ჩამდენი რომელიც შენზე ცალკე გვექნება საუბარი აკაკი ასათიანი არც ტრადიციონალისტთა კავშირის ლიდერი არც რუსთავი ორზე მიყურებია და არც პირველ არცე პრინციპული მოსაზრებებით კი არა უბრალოდ სხვა რამეს ვაკეთებდი ალბათ კიდევ მე ასეთ ვახშმობდა სხვა რამეს ვაკეთებდი ისე არაფერი სიახლე არ არის მის გამოსვლაში და ხალხიც ალბათ ამიტომ არ უყურებს და ის 29.9%-იც მისი ეგრეთ წოდებული ყალბი სოციოლოგების მიერ არის შედგენილი. ეს ძალიან საინტერესო ის იყო, ვინაიდან აქ სხვადასხვა აბსოლუტურად მიმართულებისა და აზროვნების ადამიანები იყვნენ და ყველამ დააფიქსირა თავისი პოზიცია იმ არაკაცის მიმართ, რომელსაც განასახიერებს ეგრეთ წოდებული შევარდნაძე. ეხლა არის დიახ ეხლა მე წაგიკითხავთ ერთი ტრაგედიის ისტორიას. სტატიის ავტორი არის დიტო ჩუბინიძე, ჩაიწერა უბრალოდ ეს ისოდე კი არ გიხაროდნენ, გიხაროდეს, გტკიოდეს, გძნობდეს სიცოცხლის ნექტარს ამსალას, მაგრამ წერდე რომელთა მსგავსად გარეშე გაანჩხლებისა და მიკერძოებისა ძნელია ასე წერა ბოლოს და ბოლოს ვიღაც გიყვარს ვიღაც გძულს მაგრამ ეცადე საქართველოს ახალგაზრდა თაობა დეკემბერიანური სისხლიანი ტრაგედიის პირმშუა დეკემბრის სუსხმა ყინულს მათრახები გადაუჭირა ჩვენს სხეულებს და გვამებად გვაქცია სულზე მოგვისწრო იანვარმა ცხელი სისხლი გვაბკურა გაგვათბო წამოდგმა გვინდოდა მაგრამ ვერაფერი მოვახერხეთ სისხლმა დაამძიმა ჩვენი ხორცი სული არ გვაქვს მიწაზე დავბობხათ წელში ვერ ვიმართებით და თვალებს აქეთ-იქით ვაცეცებთ ვინას თქვა რომ ყველანი ბავშვობიდანვე მოვდივართო შურმა და ბოროტებამ დაგვიდო სათავე სიყვარული აქვს ჭირდება ასეთი რამ ურწმუნოთათვის არც არსებობს რადგან უზენაესი გზნობა მაცხოვართან ერთად დიდი ხნის წინ ამაღლდა ზეცად არადა ჩვენ შეგვეძლოს სიცოცხლე არა გჯერათ იქნებ სულ უკანასკნელად მაგრამ მაინც ვცადოთ მოვისმინოთ მერი ბლუაშვილის ნაამბობი არა ბიძია წყალს ხალხს არ შევასხამთ გაცივდებიან მასზე ბავშვობიდან გამეგო ჩემზე 8 წლით უფროსი იყო კარგად მახსოვს ერთხელ სიონის ტაძარში ორი ყმაწვილი შემოვიდა და ხალხში ჩურჩული აწვა ეს ბიჭები სულ რომ აქ დადიან და ლოცულობენ ზვიად გამსახურდია და მისი მეგობარი მერაბ კოსტავა არიანო 1956 წლის ხამარტის ტრაგედიის შემდეგ ქალაქში ხმები დადიოდა როცა მშვიდობიან დემონსტრანტების დასაშლელად ხელისუფლებამ სახაზო მანქანები გამოიყვანა კონსტანტინე გამსახურდიას ბიჭმა ინაურს თხოვა ხალხს წყალი არ შეასხათ არ დასაჯოთო არა ბიძია წყალს არ შევასხამთ გაცივდებიანო ჩაიქირქილმა თურმე ინაურმა იცით ალბათ მაშინ თბილისში უამრავი ადამიანი დახოცეს მერაბი არაფერში შეცდებოდა 1978 წელს ზვიადი ტელევიზიით რომ გამოიყვანეს დიდი მითქმა-მოთქმა იყო ამის შესახებ მასთან არასოდეს არ მისაუბრია და არასოდეს მისაუბრია და ვერაფერს გეტყვით მაგრამ ჩემი მეუღლის მამიდაშვილისაგან ვიცი რომ ეს მერაბთან წინასწარ შეთანხმებული პოლიტიკური ფანდი ყოფილა რადგან ეროვნული მოძრაობის გადასარჩენად სხვა გზა არ არსებობდა ჩემი ხრის მამიდაშვილის გვარსახელზე ნუ მკითხავთ თქვენ ცნობის მოყარეობას მხოლოდ იმით დავაკმაყოფილებ რომ იგი კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში გაიზარდა მერაბ კოსტავა მოღალატისა და გამყიდველის მეგობარი ვერ იქნებოდა ზვიადი ცამდე მართალი
იყო და მერაბთან პირი არასოდეს შეურცხვენია. ამას ბევრი რამ მოწმობს, მაგრამ მე მხოლოდ ერთ ფაქტს მოგახსენებთ. იმავე 1178 წლის 12 აგვისტოს მერაბ კოსტავამ ზვიად გამსახურდიას ლექსი მიუძღვა. ხომ ხედავ როგორ გართულდა ომი, ვახტუ ძალები შემომელია, თუმცა მარაჩი თან ვარ თანამდგომი, ავთანდილობა მეტად ძნელია, ერთობ ძნელია, ორგულ და უპრინციპო ადამიანებს ასეთ სიტყვებს არ ჩუქნიან. მერაბი არაფერში შეცდებოდა. გაცავად. ზვიადი ისეთი გამხდარი იყო, რომ კონსტანტინე გამსახურდია მეგონა. ეს ამბავი როდის მოხდა? ზუსტად აღარ მახსოვს. მგონი 1182-83 წელი ქუთაისში კონსტანტინე გამსახურდიას ზარები გრიგალში დაიდგა. მაშინ სტენოგრაფიის სკოლაში დირექტორის მოადგილედ მუშაობდი და დამირეკეს. სპექტაკლის პრემიერა, სტენოგრაფისტი გჭირდება აუცილებლად მობრძანდითო. თეატრში ახალგაზრდა სტენოგრაფისტი გოგონა წავიყვანე. წინა რიგში დაგსვეს, მაგიდაც მოგვიტანეს. ბრწყინვალე წარმოდგენა იყო, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით თუ მას ზვიადის ესწრებოდა. სპექტაკლის დამთავრების შემდეგ სანახაობის განხილვა მოეწყო. მხოლოდ ის მაყურებლები დარჩენ, რომელთაც ეს პროცესი აინტერესებდათ ან სიტყვა უნდა წარმოეთქვათ. უცებ სცენაზე ზვიად გამსახურდია გამოჩნდა. ძალიან გამხდარი იყო, ძალიან ჰგავდა მამას. რომ არ ველოდი, ისე დავიბენით, კინაღამ დავიძახეთ, ბატონო კონსტანტინე. ზვიადი საუბრობდა თავისი ჩოულ სტილში, მჭერმეტყველებდა. მისი ყოველი სიტყვა უდიდესი ინტელიგენტური თავმდაბლობით იყო გაშენთილი. მსახიობებს, რეჟისორებს დიდი მადლობა გადაუხადა და გაიხსენა. მამა ჩემი სოცნება იყო ზარები გრიგალში. ქუთაისის თეატრში დაედგათ. ერთხელ თბილისში ამბავი ჩამოგვიტანეს ქუთაისში, მალე ამ სპექტაკლის პრემიერა იქნებაო. მამა მითა წავიდეთო. ჩამოვედით, მოვიხედეთ, მაგრამ ზარები გრიგალში ვერც ერთ აფიშაზე ვერ ნახეთ და აბაშისკენ გავაგრძელეთ გზა. ბედნიერი ვარ, რომ დღეს კონსტანტინე გამსახურდიას ოცნება აღასრულეთ. ზვიადის ოვაციები გაუმართეს და ყვავილები მიართეს. სცენიდან ჩამოვიდა. პირდაპირ ჩვენი მაგიდისაკენ გამოემართა, ყველა ინსანტი სათდაოდ გადაკოსნა და ყვავილებიც გვისახსოვრა. ფეხზე წამოვდექით და ადგილი დაოთმეთ. დაინახა თუ არა, რომ ვიღაც შეწუხდა და მისთვის წინა რიგში სავარძელი გაათავისუფლა, შემოწიალდა და ღიმილით გვითხრა: არა, იქ სხვაგანაც არის ადგილიო. იგი წავიდა, სკამების წყლის შემოუარა და ჩვენს უკან დაჯდა. მთელი თავისი სიცოცხლის მანძილზე უაღრესად თავაზიანი და თავმდაბალი იყო. მე მგონი, ამის გამო ბევრი რამ დაკარგა კიდეც. ვკითხულობდით და ვავრცელებდით ზვიადის გამოცემულ არალეგალურ ჟურნალ გაზეთებს. მას ძალიან უყვარდა ქუთაისი. ხშირად ჩამოდიოდით თბილისში. ზვიადი ხშირად ჩამოდიოდა ქუთაისში, თბილისში ზვიადთან და თბილისში ზვიადისგან ლიტერატურა მიჰქონდა. შენ და მერაბი ოდესმე გმირები გახდებით. 1189 წლის 9 აპრილის შემდეგ ზვიადი და მერაბი დააპატიმრეს. ყველას გვეგონა, რომ მათ ცოცხალთა შორის ვერასოდეს ვიხილავდით. ოთავეს ციხეში მოწამლავდნენ, ან რაიმე პროვოკაციას მოუწყობდნენ და ისე მოკლავდნენ. ხელისუფლება იძულებული გახდა ეროვნული მოძრაობის ლიდერები გაეთავისუფლებინათ. რუსთაველის პროსპექტზე ჩამოუვლია ზვიადს და როცა დაუნახავს მთავრობის სასახლის წინ კომუნისტური ძეგლები აეღოთ, უთქვამს, ამ სისხლის ფასად რაღაც მაინც გაგვიკეთებიაო. ხშირად ვეუბნებოდით, შენ და მერაბი ოდესმე გმირები გახდებით, მეთქი მგონი არ შემცდარვარ. 1190 წლის 19 მაისი იდგა. მთელი ქუთაისი ზვიად გამსახურდიას ელოდა. ცენტრალურ მოედანზე ხალხის ტევა არ იყო. პარტიები უკვე ერთმანეთს მტყობდნენ და არაოფიციალური დაცვა ზვიადის გვერდიდან არ შორდებოდა. მიტინგზე მირანდასთან ერთად მივედი. ჩემს ქალიშვილს ეს სახელი ზვიადის დედის ქალბატონ მირანდას პატივსაცემად დავარქვი, რადგან იგი იმ წელს დაიბადა, როცა პრეზიდენტის დედა გარდაიცვალა. მირანდას გულმა არ მოუთმინა და ზვიადის ნახვა მოინდომა. ის კი ამ დროს თეატრის წინ მიკროფონთან იდგა და ხალხს მიმართავდა. დაცვის ბიჭებმა გზა არ მოგვცეს, არ გაგიშვეს. ზვიადი მეუღლესთან და შვილებთან ერთად იყო. როგორც იქნა ქალბატონ მანამდე მიაღწია მირანდამ, გადაკოცნა, გადაეხვია, შეატყობინა, რომ იქ ვიყავი და ჩემს წამოსაყვანად უკან გამობრუნდა, მაგრამ უცბად ყველაფერი აირია და ერთი ამბავი ატყდა. მიტინგზე შემოცივდნენ ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ბიჭები. მაღლა აუარდნენ ზვიადს, სტაცეს მიკროფონს ხელი და სიტყვას თხოვეს. ვიღაცამ გაისროლა, ხალხი აღელდა, გაჰყვიროდნენ, არიქა მოგვეჭრა თავი, ზვიადს მოკლავენო, ქუთათურები ვაჟკაცები არიან, ეს რომ გაიგეს, ედეპეშნიკები იქაურობას მოაშორეს, დერეფანი გააკეთეს და ზვიადი სამშვიდობოს გაიყვანეს ოჯახთან ერთად. როგორ მინდოდა
იმ საღამოს ჩემს ოჯახში მიმეწვია და გამასპინძლებოდი, მაგრამ წავიდა, ჩაუშალეს მიტინგი, არასვენებდნენ, დასდევდნენ. მეორე დღეს 20 მაისს ზვიადი მესხიშვილის სახელობის თეატრში გამოვიდა, ბილეთები ძვლის ვიშოვეთ. დარბაზში იმდენი ხალხი შეიყარა, ნევსი არ ჩავარდებოდა. ფეხზე დასადგომი ადგილიც კი არსად იყო. გელათის აკადემიაზე ისაუბრა, მეტყველებდა მკაფიოდ, მიჯრით, მაღალ მხატვრულად და მეცნიერულად, მაგრამ სადად და გასაგებად და უბრალოდ. მაყურებელს გადაედო საოცარი მუხტი, ვინც მაშინ იქ იყო, ვინც მას უსმენდა, ნებისმიერი დამეთანხმება, რომ საქართველოს გამარჯვებისა და თავისუფლებისა ყველას გჯეროდა, მაგრამ ასრულდა ქუთათურების ოცნება და აღვნიშნეთ, არჩევნებში გამარჯვების შემდეგ პირველად 1991 წლის 9 აპრილს ვნახე, როცა საქართველოს თავისუფლება გამოაცხადა და მთავრობის სასახლესთან შეკრებილი ზღვა ხალხის წინაშე წარსდგა, ყურადღების ცენტრში ყოფნა არასოდეს მიყვარდა, მაგრამ ქალბატონი ლია ანთულაძის წყალობით ტრიბუნაზე აღმოჩნდი, რომ შორიდან დამინახა და მომაძახა, მერი ამოდი, ზვიადი გამოვიდა სიტყვის სათქმელად, ყველას მოგვილოცა, გადაგვიხვია საოცრად ბედნიერი სახე ჰქონდა, ცილით მეთა ასრულდა ქუთათურების ოცნება და ახლა ჩვენ ამის აღნიშნავ გმართებსო. მირანდა არ იყვირო, მე ვარ ზვიადი. უკანასკნელად 1993 წლის 3 ოქტომბერს შევხვდი. იცით, ალბათ პრეზიდენტი გროზნოდან 24 სექტემბერს დაბრუნდა. აქ შეცდომით უწერია 25. ჩვენ ჩასვლა შეგვაგვიანდა. ზვიადს თვალში დავკლები ვარ და უთქვამს, სად არიან ჩემი ქუთაისლები, რატომ არ მოდიანო? როგორც კი ეს ამბავი გავიგე, მაშინვე მივხვდი, რომ პრეზიდენტი ამ სიტყვებში მეც მგულისხმობდა. 2 ოქტომბერს ჭყონდიდობის დღესასწაულზე მარტვილში მიტინგი იყო დანიშნული და ზვიადი იქ უნდა მისულიყო. მატარებლით გამგზავრება გადავწყვიტეთ, მაგრამ მატარებელი სადგურიდან არ გაუშვეს. ვიქირავეთ ავტობუსი და სამტრედიამდე ჩავედით. სამტრედიის ხიდზე აქეთ მხედრიონი იდგა, იქით სხვა კრიმინალური ბანდები. მხედრიონელებს რის გავეპარეთ და აბაშაში ფეხით ჩავედით. აბაშაში ისევ დავიქირავეთ ავტობუსი და როგორც იქნა ბანძამდე ჩავახციეთ. ხალხის ნაწილი მსუბუქ მანქანებს გაყვა. მე მირანდა, ჩემი ყოფილი მოწაფეები, უკვე სტუდენტები და დახელოვნების ინსტიტუტის ლექტორი, მე და ჩემი მეგობარი ზურა ბათაია ქუჩაში დავრჩით. ამასობაში ჩაიარა პრეზიდენტის მანქანამ. 3 საათზე მიტინგი იწყებოდა. ბანძიდან მარტვილამდე 8 კილომეტრია. სიარულით ნამდვილად არ გვეხალისებოდა, მაგრამ ზვიადს ვერაფრით ვერ ჩაუსწრებდით. სხვა გზა აღარ დაგვრჩა. კაჭკა დავიქირავეთ და მარტვილისაკენ წავედით. ძალიან აჩქარებდა ის ბიჭი ცხენს და დაახლოებით 1 კილომეტრი გვექნებოდა გავლილი, როცა ჩვენს უკან წითელი ავტომანქანა გამოჩნდა და საყვირი მიაწოდნისა. ხელებს ვიქნევდით და ავტობუსიდან გვანიშნეს, ნუ გეშინიეთ, ვაჩერებთო, გაჩერდა ავტობუსი და რას ხედავთ? შიგ სულ უზენაეს საბჭოს დეპუტატების ხედან. ქალბატონი ლია ანთულაძე და ირინა ტალიაშვილმა მიცნეს. მარტვილში მალე ჩავედით, მაგრამ პრეზიდენტს ვერ ჩაუსწარით. მიტინგი უკვე დამთავრებული იყო. ხალხმა მოგვაძახა, პრეზიდენტი სალოცავად წავიდა, ტაძარში იქნებაო. ბრძოლმა სასწრაფოდ მოატრიალა ავტობუსი და მცირე ხანში ტაძართან ვიყავით. ზვიადი ლოცულობდა. ანთულაძემ მითხრა, ვიცი, დიდი ხანი არ გინახავ და შედი შეხვდიო. დაცვა თავდაპირველად არ მიშვებდა, მაგრამ შემდეგ გვიცნეს და გთხოვეს ეს ჩანთები მაინც დავტოვეთ და ისე შევბრძანდითო. ზვიადი ჩვენგან ზურგით იდგა და სანთელს ანთებდა. ვერ ხვედავდა, მაგრამ ეტყობა რაღაც იგრძნო. სანთელი კანდელზე დადო და სასწრაფოდ მოწია და უზომოდ გაიხარდა. გაგვიცინა, ყველას მოგესალმა. ჩვენს უკან აბაშაში გამობრუნებას აპირებდა, რადგან 3 ოქტომბერს იქ მიტინგი იყო დანიშნული. და გვინდოდა პრეზიდენტს დავხმარებოდით. ვინ გამოგვიშვა? უზენაეს საბჭოს დეპუტატები წინ გადაგვიდგნენ და ნახევრად ხუმრობით გვითხრეს, რას ქვია, წახვალთ, პრეზიდენტმა თქვენზე ბრძანა არსად გაუშვათო. სადაც ჩვენ წავალთ, იქაც ისინიც იქ უნდა იყვნენო. წავედით სალხინოში, სადაც ზვიადის საპატივცემლოდ ბანკეტი გაიმართა. დარბაზში მასპინძელს დიდებული სუფრა გაეშალათ, მაგიდის შუაში დაგხვეს. შევამჩნიეთ, რომ ჩვენს წინ ორი ადგილი თავისუფალი იყო და მის დაკავებას არავინ ჩხარობდა. ლია ანთულაძესთან საუბარში ისე გავერთე, რომ ვერაფერი შევამჩნიო. უცებ გადავიხედავ, პირდაპირ პრეზიდენტი იჯდა. ჯერმა ისემ გაგვიღიმა, მირანდას ხელი ჩავჭიდა და ვანიშნე, არ იყვირო მეთი. გაიგონა ეს სიტყვები, გაეცინა, მირანდას თავი დაუქნე და უთხრა, არ იყვირო, მე ვარ ზვიადიო. ხორცი არ გაქვთ, მაგრამ ლობიო მაინც მოხარშეთ.
ხალხი უბრალო ადამიანები პრეზიდენტის მიმართ საოცარ მოწიწებას, სიყვარულსა და პატივისცემას ამშავნებდნენ. სიყალბის ნატამალს ვერსად იპოვნიდით. ყველაფერი გულწრფელი და ბუნებრივი იყო. საქართველოს დიდხანს ვეღარ ეღირსება ალბათ ასეთ რამეს. პირველი სასმისით საქართველოს ადეგზელეს. მეორეთი პრეზიდენტი და მისი ოჯახი ზუსტად მადლობა გადაიხადა ფეხზე წამოდგა და ყველა მიხვდა, რომ მას რაღაცის თქმა სურდა ქართველ ქალებს გაუმარჯოს. ჩვენ გადახვეწილები ვიყავით. ზოგი ტყეში, ზოგი სად, ეროვნული მოძრაობის მთელმა სიმძიმემ მათ მხრებზე გადაიარა. ბევრ ლანძღვას, გინებას და შეურაცხყოფას გაუძლებს, მაგრამ აქამდე მოვიდნენ. დაილოცა პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, ზუსტად არ შეიძლება იმის გადმოცემა, რასაც ის ამბობდა. ერთი კია, აუღელდით და ცრემლები წაქვს და ათორცხილაძემ შეგვამჩნია და ზვიადის სიტყვას ქართველი ქალის წმინდა ცრემლების სადგრძელო მიაყოლა. ავტირდით, აბა რას ვიზავდით. ქუთაისის მაშინდელი მერი და იმერეთის ახლანდელი გუბერნატორი თემურ შაშიაშვილი რას არ გვეძახდა? უპატრონოებო, უსაქმუროებო, ხორცი არა გვაქვთ, მაგრამ ლობიო მაინც მოხარშეთო. ამბობდა ამდენი ლანძღვის შემდეგ პრეზიდენტი, რომ ასე მოგმართავს ადამიანი და ისიც ქალი არატირდები. 10-15 წუთის შემდეგ ზვიადი ყოველას გამოგვემშვიდობა, მოგვიბოდიშა და წავიდა. მანამდე სულ ბოდიშებს გვიხდი და მიგატოვეთ, უპატრონოდ დაგტოვეთ, ამდენი უბედურება გადაიტანეთ, ამბობდათ და თავს უხერხულად გრძნობდა. სუფრა მალე დაიშალა. კონსტანტინე გამსახურდია სიტყვები ამეკვია და მოღალატეების სავსე ერის გამარჯვება, არ გამარჯვებაზე ნათქვამი და ლიან თულაძეს ვკითხე, ნუ თუ აქაც იქნება ვინმე მოღალატე. აღმოჩნდა რომ მოღალატე გვყავდა. მესამე დღეს ქუთაისში რომ ჩავედი ჩემი შვილის შვილის სოლმა მითხრა, დედა გუშინ საღამოს შაშიაშვილი გამოვიდა ტელევიზიი და თქვა, ხალხი ერთმანეთს ხოცავს და გამსახურდია, ახლა სალხინოში ქეიფობსო. ეტყობა ვიღაცამ დაურეკა შაშიაშვილს სალხინოდან. პრეზიდენტის ხაჭაპურები ზოგიერთებს ქუთაისშიც აჭამეთ, იქნებს გაეხსნათ ტვინი. ჭალებში სათაურებს ვკითხულობ, სათაურებია. სალხინოდან ზუგდიდში ჩავედი. მე და მირანდა 9 აპრილის მონაწილეები ვართ. ხალხმრავალი მიტინგით ვერავინ გამაკვირვებ, მაგრამ ის რაც ზუგდიდში ხდებოდა, მსგავსი ჯერ არსად მინახავს. ერთად შეკრებილი ამდენი ადამიანი არ მინახავს. 3 ოქტომბერს ზვიადმა აბაშაში ჩაატარა მიტინგი. იქაც იგივე სიტუაცია იყო. ზღვა ხალხი იმ პერიოდში ფოთი ქობალიას გვარდიამ დაიკავა. პრეზიდენტის მომხრე შეიარაღებული ძალები უსისლოდ ნგრევის გარეშე შედიოდნენ ქალაქებში, მაგრამ ზვიადს ვატყობდი, რომ არ უხაროდა, როგორც ჩანს ეჭვობდა, ფიქრობდა, რომ რაღაც დიდი დამანგრეველი ძალის გამოჩენას ელოდა. შემდეგ ომმა მოვლენებმა ეს დაამტკიცა კიდეც. აბაშაშის ბერს პატიჟებდნენ, მაგრამ აღარ გავჩერდით. პრეზიდენტის დაცვის ბიჭებმა ხაჭაპურები გამოგვატანეს და სიცილით გვითეს ეს ხაჭაპურები პრეზიდენტმა მოგიკითხათო. ზოგიერთ ურჯულოს ქუთაისშიც აჭამეთ, იქნებ ტვინი გაეხსნათ. თქვენი ჩამოსვლა აწი საჭირო აღარ არის. სამდროში ჩვენ თვითონ შემოვალთ ქუთაისში და მასპინძლობა თქვენი, სტუმრობა ჩვენი. თემო, თუ ამდენი ტანკი გყავდა, წასულიყავი აფხაზეთში. ჩამოვედით ქუთაისში და ველოდებოდით პრეზიდენტს. შაშიაშვილს ტანკები გამზადებული ყავდა და ტექნიკას ყოველდღე აქეთ-იქით დაარიხინებდა. მგონი აღლუმებს მართავდა. ერთი დევნილი სიტყვები მახსენდება, თეატრის წინ ტანკების კოლონამ ჩაიარა. მე მერიასთან ვიყავი და ამ დროს ერთმა კაცმა შაშიაშვილს და მის დამხაშებს დაუცახა, თქვენ დალოცვილებო, თუ ამდენი ტანკი გყავდათ, აფხაზეთში ჩასულიყავით და სოხუმი გადაგერჩინათ, აქ ვის ხვდებით და ვის უნდა ებრძოლოთ. ზვიადი თავს არ მოიკლავდა, მით უმეტეს შობის მარხვაში. ზვიად გამსახურდიას მტრებს ორი რამის გარდა ყველაფერს ვაპატიებ. ერთი ის, რომ თითქოს პრეზიდენტმა სამეგრელოში ლტოლილები არ შემოუშვა და თითქოს მან თავი მოიკლა. მთელი ზუგდიდი აფხაზეთიდან დევნილებით იყო სავსე და ამ დროს საქართველოს ცენტრალური ტელევიზია ურცხვად აცხადებდა, ზვიადისტებმა დევნილები არ შეიფარესო. ზვიადი ღრმად მორწმუნე ქრისტიანი იყო და შობის მარხვაში თავს არ მოიკლავდა. ჩემი ვერსიით მტრის უჩინარმა ხელმა შესაძლოა დაცვა დააძინა და უხმაურო იარაღით პრეზიდენტის სიცოცხლეს გამოასალმა. ან მკვლელი იმ ადამიანებში უნდა ვეძებოთ, რომლებიც უკანასკნელ წუთებში პრეზიდენტს შემორჩა. ვეძებე და ვერ ვნახე ზვიადი. ზვიადი დიდი ღალატის მსხვერპლია. პრეზიდენტი საქართველოში ჩამოიტყვეს, მაგრამ ზვიადი არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაბრუნებულიყო. ღალატი რომ მზადდებოდა, ამაში საბოლოოდ მაშინ დავწუნდი, როცა ქუთაისში პრეზიდენტის ჯარების შესვლის წინ არაფერი
ედგა და სარდლები დროს აჭიანურებდნენ, ფეხს ითრევდნენ. ჩემს თავს ვერასოდეს ვაპატიებ იმას, რომ ამის თაობაზე პრეზიდენტი ვერ გავაფრთხილე. წავედი, ორჯერ ვეძებე ზვიადი, მაგრამ ვერ ვიპოვე. 1993 წლის 3 ოქტომბრის შემდეგ პრეზიდენტი აღარ მინახავს. მერი ბლუაშვილის ნაამბობი. ძალიან სევდანარევი არის ყველაფერი და არაჩვეულებრივი სამართლიანობით და ისეთი განცდებით არის ყველაფერი ნაწერი, რომ არ შეიძლება რომ ამას გვერდი აუარო, ისე რომ საზოგადოებას არ გააცნო ყოველივე ის, რაც ხალხს გულიდან გამონათქვამი და ყოველგვარი იცით აქ რაღაც ინტერესი, ვიღაცის ზემოქმედება და ასე შემდეგ. და სწორედ ეს არაპატიეს ზედ გამსახურდიეს, რომ ხალხის დიდი სიყვარული იყო, ხალხის დიდი ნდობა იყო და ხალხი მასში ხედავდა ერთადერთ ხსნელს საქართველოსაც და როდესაც მან მიაღწია და ხალხთან ერთად მიაღწია იმ საწადელ შედეგს, სწორედ მაშინ დაგვიგეს უდიდეს იმახე, რომელსაც საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვა ქვია. რის ირგვლივ დავირაზმოთ, ეს არის თვალსაზრისი, რომელსაც წერს ბატონი ვაჟა ჟღენტი. ეს არის ერთ-ერთი პიროვნება, საკმაოდ კარგად იყო ნაცნობი ზვიადისთვის, მაგრამ ეხლა სად იმყოფება სიმართლე გითხრათ არ ვიცი. მაშინ დავიკითხავთ ამას. მართალია ცუდად იკითხება, ცოტა გამქთალებული არის, ცოტა კი არა საკმაოდ, მაგრამ რა ვუყოთ, ვალდებული ვართ. საზოგადოებრივი თეორიები, პოლიტიკურ მოსაზრებათა უმრავლესობა, ანტინომიური თვისებათა მატარებლები არიან. ამიტომ პოლიტიკურ სფეროში ჭეშმარიტების დადგენა, სამოქმედოდ სწორი გზის შერჩევა ძნელია, მაგრამ ბუნებაში არსებობენ მოვლენები, მიმდინარეობენ პროცესები, ხდება ფაქტები, რომლებიც ურყევ ფიზიკურ, ქიმიურ და ლოგიკურ კანონებს ემორჩილებიან. კაცობრიობას ჯერჯერობით არც ერთი საზოგადოებრივი პოლიტიკური თეორიისათვის უპირატესობა არ მიუნიჭებია და სახელმწიფო პოლიტიკური ეკონომიკური სტრუქტურების აგების სუფთად არც ერთი მიმდინარეობათა თეორიები, სოციალ-დემოკრატიული, პროგრესისტული, ლიბერალური, ბოლშევიკები მას ბურჟუაზიულს უწოდებდნენ, კომუნისტური და ბოლშევიკური, კომუნისტური და ბოლშევიკურისაგან განსხვავება არ გამოუყენებია. პრაქტიკამ დაადასტურა ზემოთ ჩამოთვლილ მიმდინარეობათა მარტო ერთ რომელიმე თეორიაზე დაყრდნობამ არ გაამართლა, ამიტომ საჭიროა მათი ურთიერთჰარმონიული შეწყვეტა, თითოეულთაგან რაციონალური მარცვლის და ამ სახით მათ ცხოვრებაში გამოყენება, მაგრამ ყველაფერი ეს როდი ნიშნავს იმას, რომ უარყოფით საზოგადოებრივ მოვლენებზე შემაზრზენ ფაქტებზე ორი აზრი არსებობდეს. კაცობრიობა ოდითგანვე გმობდა მკვლელობას, ძალადობას, სოციალურ და პოლიტიკურ უსამართლობას, დივერსიას, საბოტაჟს და სხვა ნეგატიურ მოვლენებს. რაც საქართველოში ხდება, შეუიარაღებული და არაპროფესიონალის თვალითაც ადვილად შესამჩნევი უნდა იყოს. ასე მაგალითად მართალია კაცობრიობის ისტორიას არ ახსოვს რომელიმე პოლიტიკურ მოღვაწეს მოეწოდებინა, რომ თავისი ხალხისათვის გადაეკეტათ სასიცოცხლო არტერიები და ამ მოწოდების შესასრულებლად აეფეთქებინათ სურსათი დატვირთული მატარებლები, ხიდები, აეყარათ ლიანდაგები, არ მიეცათ საშუალება მასწავლი დატვირთული გემების გადმოცვლისა, ესროლათ ყანაში სამუშაოდ გასული გლეხისათვის, მაგრამ ეს სრულებითაც არ ნიშნავს მრჩევლები გახსნილი, რა კი მაგალითო შემთხვევასთან გვაქვს საქმე, მრჩეველი დახურული, აქედან სათანადო დასკვნის ვერ გავაკეთებ და ზემოთ ჩამოთვლილი უღირსი საქციელის ჩამდენი ერის სისვა არ დავატეხოთ თავს, დიდ თეორიულ ცოდნას არ მოითხოვს ეს იმ ელემენტარული ჭეშმარიტების გარკვევა, რომელიც გამოიწვია შევარდნაძის ჩამოსვლამ საქართველოში. ამის გამო შეესვარა ქართულ ერს ლაფით სახელი, ხოლო ამით შევარდნაძემ სახელმწიფო
იმდენად დააზარალა და ინტელექტუალური ნაწილი და პოლიტიკურად აქტიური საზოგადოების, ასევე ერის უმრავლესობის რეკომენდაციით თვალსაჩინო პოლიტიკური მოღვაწეები, რომ დაინიშნენ სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარედ, მთელი მსოფლიო მიესალმა და ამის დამადასტურებული ფაქტების მოხმობით მკითხველს აღარ შევაწუხებთ, ისედაც ყველასათვის ცნობილია თუ რა დიდი ძვრები მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარების საქმეში შევარდნაძის სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარედ დანიშვნის დროს. წარმოუდგენელია ცხოვრების რა წესები და მორალის რა კრიტერიუმები ჰქონდათ ბიოლოგიური და რა თუნდაც ბიოლოგიური ინსტინქტები და არაცნობიერი არიან ის ადამიანები, რომელსაც ქცევის მამოძრავებელი ძალები, რომლებსაც ხელს უშლიან თავისი ერის წინსვლა წარმატებას. დაუშვათ ერთ პიროვნების შემთხვევაში შევარდნაძისთან დაკარგვით ასე ძლიერ, რომ ივიწყებს ერის ინტერესებს, ივიწყებს ყოველგვარ ადამიანს, უყოფს პოლიტიკური ბრძოლის ყველა მეთოდს და ხერხს, მაგრამ გაკვირვებას იწვევს იმ ადამიანების ქმედებას, რომლებიც აღყოლიან ედუარდ შევარდნაძის მის მოწოდებებს და ახორციელებებს, დივერსიებს, ტერორს, საბოტაჟს, გაფიცვებს, რითაც სურთ ამჟამინდელი მოსახლეობას და საერთოდ პრეზიდენტს ზუსტად გამსახურდა სახელი გაუტეხონ. ყველა ამ ამაზრზენი აქტის ჩამდენს ვიტყოდით, რომ მათი მოქმედებით საქართველოს მთავრობას მსოფლიო საზოგადოების თვალში სახელი არ გაუწყდება. ამას ადასტურებს ყოველივე ის, რომ მოუშუშებელი საქართველოში არის მოუშუშებელი ჭრილობები, მსხვერპლის შიმშილი საბოლოო ჯამში კი რამაც გამოიწვია ქართველი ერის დაღუპა და თუ კი ერთხელაც ვინმე შეეცდება, რომ რადიო გადაცემას მოусმინოს ან პრესის ფურცლებზე გამოქვეყნებული მასალები წაიკითხოს, სათანადო დასკვნებს გამოიტანს. თუ რა ხდება საქართველოში, თუ რას ეწირება ქართველი ერი. შევარდნაძისაგან დიდად არის დავალებული ამერიკის შეერთებული შტატები, ერაყის ამბებთან დაკავშირებით, გერმანია მის გაერთიანებასთან დაკავშირებით, აღმოსავლეთ ევროპა საბჭოთა ჯარების გამოყვანასთან დაკავშირებით, მაგრამ განვითარებული მოვლენები სულაც არნიშნავს იმას, რომ საქართველოში ედუარდ შევარდნაძის რაიმე წვლილი მიუძღვის საქართველოს დამოუკიდებლობის საქმეში. ასე რომ მსოფლიო საზოგადოება მის სიმპათიურად რომ იყოს გაწყობილი, ეს იმას არნიშნავს, საქართველოში მიმდინარე მოვლენები შევარდნაძის მსოფლიო ავტორიტეტით არის გამოწვეული. მან შექმნა მოსახლეობაში აშკარად მოსალოდნელი შიმშილი, დაემუქრა და კიდეც მიაღწია ამას. 100 ტონა ხორბალი, 100,000 ტონა ხორბალი, რომელსაც გვთავაზობდნენ საქართველოში არ შემოსულა, ჩვენისთანა პატარა რესპუბლიკისათვის ცოტა არ იყო. ამგვარი მაგალითების ჩამოსვლას ძალიან შორს წაგვიყვანდა, თვითმკითხველმა უნდა გაისიგრძნოს, რომ ჩვენი სირთულეები და მასთან დაკავშირებული მოვლენები. ისე არ გამიგოთ, რომ მე ვცდილობდი რაღაც ზუსტად გამსახურდიას პროპაგანდას ვეწევოდი, მაგრამ უბრალოდ ფაქტების კონსტატირებას ვეწევი, იმიტომ რომ შევარდნაძის ცეკას მდივნობის პერიოდში მე ვიყავი დაპატიმრებული ანტისაბჭოური, ანტისახელმწიფოებრივი ბრალდების მოტივით და შემდგომ ბრალდების მოტივებით. ამის შემდგომ როგორც კი ყველა საბჭოთა სახელმწიფოს მოღვაწის, ისე შევარდნაძის მოღვაწეობისაგან ყველაფერს კრიტიკულად ვაფასებდი, როგორც ყველა ქართველი მის სპეციალობის და სოციალური და თანამდებობრივი მდგომარეობის მიუხედავად ერის შემადგენელ ნაწილად ვრაცხდი, მაგრამ ალბათ მოსაზრებას ბევრი არ დაეთანხმება. არც ის არის გამორიცხული, რომ კაცი პატრიოტობდეს და ერთი შეხვედრით თითქოს ერის საქმეს აკეთებდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მისი ნაბიჯი და ქმედება საბოლოოდ ერისათვის საზიანო და მისთვის ტრაგიკული აღმოჩნდეს. ამ კატეგორიის ადამიანების რიცხვში არის თავად შევარდნაძე, რომელიც პოლიტიკური მოღვაწეობა ჩვენ არასწორად მიგვაჩნია და საზიანო აღმოჩნდა საერთოდ საქართველოსთვის მისი ჩამოსვლა. ინტელიგენციის ის ნაწილი კი, რომელსაც
რომელიც შევარდნაძის გვერდით დაუდგა, ეხლა შეიძლება მწარეთ ნანობს, მაგრამ გვიათ არის თითზენაკბენანი, ვინაიდან შენიშვნა გააკეთდა უცხოეთში ცნობილმა პოლიტიკოსებმა და განაცხადეს, რომ საქართველოს ინტელიგენცია ზუსტად გამსახურდიასანა პრეზიდენტის ღირსიაო. ინტელიგენციას უნდა აღემაღლებინა ხმა და ამისათვის გადაედგა ის ნაბიჯები, რომელიც შემდეგ ერისათვის საზიანოდ არ იქნებოდა, რომ შევარდნაძის საქართველოში ჩამოყვანას ჩვენ ავისწენით ყოველმხრივ. მაგრამ როგორც აღნიშნე, შევარდნაძე და მისი თანამოაზრენი დამოუკიდებელი დემოკრატიული მთავრობის წევრებს ერის მოღალატეებად აცხადებდნენ და მოყავთ ყოველგვარ საქმიანობას ერის ზიანის მომტანად თვლიდნენ. ასე რომ მათ შემოიღეს 1921 წლის კონსტიტუცია, რითაც შიშკი მოსცეს ყოველივეს მოპოვებულ საქართველოში 1990 წლიდან 1991 წლის 31 მარტისა და 1991 წლის 9 აპრილის ჩათვლით, რომელმაც სამუდამოდ მოსასვენებელი ციმბირის შავ მიწაში პოვა. არც თუ თანამედროვე ინტელიგენცია მოიქცა უკეთესად. აქ იგულისხმება ამირეჯიბი, ფანჯიკიძე, მიშველაძე, რეზო ჯაფარიძე, რეზო მიშველაძე, რეზო ჩხეიძე, მერაბ მამარდაშვილი, ნიკო ჭავჭავაძე, გურამ ყორანაშვილი და სხვები. მოკლედ, ვინც ამ აზრებს არ ეთანხმებოდა, ან მათთვის არ მოქმედება, ყველა შევარდნაძის გვერდში აღმოჩნდნენ. სწორედ აქედან დაიწყო ის დანაშაულებრივი ქმედებები, რომელიც საქართველოში მიმდინარეობდა და ბოლოს მივახციეთ იმას, რომ საქართველო აღმოჩნდა იმ გზაგასაყარზე, სადაც მან დაკარგა აბსოლუტურად თავისი მონაპოვარი. ეს იყო მთავარი, რაც იყო ეს იყო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, აფხაზეთი, სამაჩაბლო და საქართველოში გამოცხადებული ომი თავად ქართველი ერის წინააღმდეგ. ქართველი ერის წინააღმდეგ, რომელმაც დაიწყო აღმოსავლეთ საქართველოდან და დასრულდა დასავლეთ საქართველოთი. აქედან შეგვიძლია ნებისმიერმა დავაყენოთ საკითხი დასმულ კითხვაზე, თუ ვის ირგვლივ უნდა გავერთიანდეთ, ვის ირგვლივ უნდა დავირაზმოთ და ჩვენ გვწამს ერთადერთის, რომ ვისაც ეკუთვნის საქართველოში კანონიერი დამოუკიდებლობის გამოცხადება, ვისაც ხელთ აქვს საქართველოს კონსტიტუცია, ვის ხელშიც იყო საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს შექმნის იდეა, ყოველივე ისინი იმსახურებენ, რომ მათ ირგვლივ ჩვენ უნდა დავირაზმოთ და იმ გზას გავყოთ, რომელიც გზასაც ქვია მერაბ კოსტავაძეს ვიად გამსახურდა. ეს გზა თავისუფლების ფალის საქართველოსაკენ. ეს გახლდათ ერთი წერილიც და ეხლა მე თქვენ მინდა წაგიკითხოთ სრულიად ისე იგი დროში კი ჩამორჩება ჩვენ ჩამორჩებით უბრალოდ, ვინაიდან ეს ეხება იმ პერიოდს, როდესაც საქართველოში ყველაფრისთვის ასამართლებდნენ, საქართველოში ყველაფრისთვის ხრედდნენ, საქართველოში და საერთოდ საბჭოთა კავშირში ყველაფრისთვის აციმბირებდნენ, ასახლებდნენ. მე მინდა შევეხო ჩვენთვის და საზოგადოებისთვის ყველას შორის სათაყვანებელთა შორის ერთ-ერთ სათაყვანებელ პიროვნებას მიხეილ ჯავახიშვილს, რომელიც აბსოლუტურად იდენტურია იმისა, რაც საქართველოში ხდებოდა და რაც დღეს ხდება. მიხეილ ჯავახიშვილის უკანასკნელი შემოდგომა მთელი ღამე წვიმდა, მხოლოდ გამთენისას გადაიღო, ღრუბლები გაიფანტა და 1927 წელს 19 სექტემბრის მზიანი დილა გათენდა. ლევან აბაშიძე ადრე მივიდა ჩეკაში, კაბინეტში ჩაიკეტა. მიხეილ ჯავახიშვილის საქმეს კიდევ ერთხელ გადაულო თვალი, სწრაფად დახურა და მიხეილ ნაცვლიშვილი გამოიძახა. მიხეილ ნაცვლიშვილის სწრაფი ნაბიჯებით შევიდა კაბინეტში. მიშა მიხეილ ჯავახიშვილის საქმის ძიება დამთავრდა. დანარჩენი ტოიკის საქმეა. დადგენილება შეადგინა და საქმე ახალვე გადაგზავნე. უთა ნაცვლიშვილს და მოზრდილი ტომი მიაწოდა. მიხეილ ჯავახიშვილის საქმეში მართლაც დაცულია ერთგვერდიანი დადგენილება გამოძიების დამთავრების შესახებ. დადგენილება
აქ ეს არ არის მხოლოდ მიხეილ ჯავახიშვილის საქმე, არის ქართული ინტელიგენციის, ქართული ხალხის იმ სათაყვანებელი ერისშვილების საქმე, რომლებიც ზოგი ძლივს გადაურჩა, ზოგი კი გახდა იმ საშინელი ტერორიზმის მსხვერპლი, რომელსაც მე ახლა მოგახსენებთ 1927 წლის 19 სექტემბერი თბილისი. მე საქართველოს შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის სახელმწიფო უშიშროების სამმართველოს მეოთხე განყოფილების მესამე განყოფილების უფროსის თანაშემწე სახელმწიფო უშიშროების ლეიტენანტმა ნაციშვილმა განვიხილე ამ რიცხვში საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 58-10 და 58-11 მუხლი მიხეილ საბაზზე ჯავახიშვილის წაყენებული ბრალდების ნომერ 89,997 გამოსაძიებელი საქმე. აღმოვაჩინე, ბრალდებული მიხეილ ჯავახიშვილი გამოძიების მასალებით მიხეილ საბაზზე ჯავახიშვილი გამოძიების მასალებით მთლიანად მხილებულია, რომ ამზადებდა შეიარაღებულ აჯანყებას და ჯაშუშობდა უცხოეთის სახელმწიფოების სასარგებლოდ, ეწეოდა მავნებლობას, აწყობდა დივერსიულ აქტებს და ამზადებდა ტერორისტულ აქტებს. ანუ მხილებულია საქართველოს სისხლის სამართლის 58 პირველი, 58 მერვე, 58 მე-11 მუხლებით გათვალისწინებულ დანაშაულში. მას წაყენებული აქვს ბრალდება 58-10, 58-11 მუხლები. დავადგინე, ბრალდებულ მიხეილ ჯავახიშვილს წაყენებულ ექნეს საქართველოს სისხლის სამართლის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 58 პირველი, 58 მეორე მუხლებით გათვალისწინებული ბრალდება, რაც გამოეცხადოს ბრალდებულს სახელმწიფო უშიშროების სამმართველოს მეოთხე განყოფილების მესამე ქვეყანყოფილების უფროსის თანაშემწე და გვარი არ არის მითითებული. საბრალდებო დასკვნა ნომერი 9987 საძიებო საქმის საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 58 პირველი ა 58 8 და 58-11 მუხლების მიხედვით მიხეილ საბაზზე ჯავახიშვილის ბრალდების გამო საქართველოს სისხლის შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატმა გამოავლინა და ლიკვიდაცია უყო მენშევიკების, სოცფედერალისტების, ესერების, ნაცდემოკრატების, ფაშისტებისა და სხვათა კონტრრევოლუციურ, ტერორისტული, დივერსიული, მავნებლური და ჯაშუშულ ორგანიზაციებს, რომლებიც ნიშნად ისახავენ მიზნად არ უწერიათ, ნიშნად ისახავენ ინტერვენციისა და შეიარაღებული აჯანყების გზით საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამხობასა და დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს შექმნას ბურჟუაზიულ დემოკრატიულ საფუძველზე ერთ-ერთ კაპიტალისტურ სახელმწიფოს პროტექტორატით. გამოძიების პროცესში დადგინდა, რომ ყველა ჩამოთვლილი კონტრრევოლუციონერი ორგანიზაცია გაერთიანდა და მოქმედებდა ეგრეთ წოდებულ ინტერპარტიული კომიტეტის ხელმძღვანელობით, რომელიც დადგენილი იყო ზემოთ დასახელებულ კონტრრევოლუციურ ორგანიზაციათა წარმომადგენლებისაგან. ბრალდებული მიხეილ ჯავახიშვილი იყო კონტრრევოლუციონერი, ფაშისტური, ტერორისტული, დივერსიული, მავნებლური და ჯაშუშული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და შედიოდა ინტერპარტიული კომიტეტის შემადგენლობაში. ჩვენ გავინაწილეთ ერთმანეთში როლები. მე ვიყავი ფაშისტური ცენტრის ხელმძღვანელი და განვაგებდი ფინანსებს. ქიქოძეს, გერონტი ქიქოძეზეა საუბარი, დაევალა კავშირის დამყარება სხვა ანტისაბჭოთა ორგანიზაციებთან, ხოლო პაოლო იაშვილმა თავს იდო მოლაპარაკება საზღვარგარეთის სახელმწიფოებთან. ჭალები დახურულია. ჯავახიშვილის 1931 ტირე მერვე 37 წელი ჩვენებიდან. მიხეილ ჯავახიშვილისაგან გავიგებ, ჭალები, ეს ის არის მიხეილ ჯავახიშვილისაგან გავიგე, რომ კონტრრევოლუციური ფაშისტური ცენტრი შედგება ჯავახიშვილისაგან. ალექსანდრე წერეთელი მიხეილ ჯავახიშვილისაგან ვიცი, რომ ცენტრის გარდა ფაშისტურ ორგანიზაციის განშტოებები აქვს საქართველოს რაიონებში, რომლებსაც ცენტრის რწმუნებულები ხელმძღვანელობენ. ქორქაშვილის 15 მე-7-27 წელი ჩვენებიდან. ჩვენი კონტრრევოლუციური ფაშისტური ორგანიზაციის მრავალი წერტილია და ბრჭყალები, ამონარიდები არის ჩვენებიდან. ორგანიზაციის ორგანიზატორები და ხელმძღვანელები იყვნენ მიხეილ ჯავახიშვილი, მიწიშვილის 14 მე-6-27 წელი ჩვენებიდან. კონტრრევოლუციურ ფაშისტურ ორგანიზაციაში შედიან.
შედიან მიხეილ ჯავახიშვილი, კონსტანტინე გამსახურდია, გერონტი ქიქოძე. ხსენებულ თავყრილობაზე იყვნენ მიხეილ ჯავახიშვილი და მე. წერეთლის 20 მე-6-27 წლის ჩვენებიდან ქართული ინტელიგენციის ბურჟუაზიულ ნაციონალისტურად განწყობილი ნაწილის რიცხვიდან ჩემთვის ცნობილი არიან მიხეილ ჯავახიშვილი. მიქაძის ჩვენებიდან ჯავახიშვილმა მასწავლა რომ თბილისში არსებობს საქართველოს განთავისუფლების ჯგუფი შემომთავაზა ამ მიმართულებით მუშაობა ქალაქ ბათუმში. ლაღიძის ჩვენებიდან 21 მე-7 37 ჩვენებიდან გამოძიებამ დაადგინა რომ მიხეილ ჯავახიშვილი იყო აქტიური წევრი ინტერპარტიული კომიტეტისა, რომელსაც ხელმძღვანელობდა მთელი ანტისაბჭოთა ძალების კონტრრევოლუციურ მუშაობას დასავლეთ საქართველოში. ჩემთვის ცნობილია რომ ინტერპარტიულ კომიტეტში შედიოდნენ საქართველოს ანტისაბჭოთა პარტიების შემდეგი წარმომადგენლები და მწერალი მიხეილ ჯავახიშვილი ფაშისტებისაგან ჭყალები დახურულია. ქორქაშვილის ჩვენებიდან 22 მე-27 წელი მიხეილ ჯავახიშვილის სიტყვებით შევიტყო თბილისში შეიქმნა კონტრრევოლუციური ორგანიზაციების გაერთიანებული ცენტრი ასეთი შემადგენლობით, აქ არის ჩამოთვლილი კონსტანტინე გამსახურდია, გერონტი ქიქოძე, სხვები კიდევ მიხეილ ჯავახიშვილი. წერეთელი ჩვენებიდან 20 მე-6-27 წელი ერთი დღის შემდეგ გაემგზავრე მოსკოვს და მოვასწარი მეცნობებინა ნუცუბიძისათვის მემარჯვენეთა ხელმძღვანელთაგან გერმანიმ გალობლიშვილთან გამართული მოლაპარაკების შესახებ. ჯავახიშვილი 21 მე-27 ჩვენებიდან ვისხედით რა ვისახავდით მისდათ ისეთ უზარმაზარ პოლიტიკურ ამოცანებს, როგორც არის საქართველოს გამოყოფა ინტერვენციისა და შეიარაღებული აჯანყების გზის საბჭოთა კავშირისაგან და მისი გადაქცევა ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ სახელმწიფოდ ინგლისის პროტექტორატით. აუცილებელია ასეთი ერთიანი ფრონტისა დაჟინებით იყო მითითებული საზღვარგარეთთა ბიუროს როგორც წერილობით, ისე ზეპირი მითითებებით. ქარცივაძის ჩვენებიდან 4-5 რიცხვი მე-7-27 საქართველოში მთელი კონტრრევოლუციური ძალების კონსოლიდაციისათვის მენშევიკების საზღვარგარეთ ბიუროს წინადადებით 1934 წელს ცენტრის დავალებით მე ბლოკი შევკარის სოცფედერალისტებისა და ესერების პარტიების წარმომადგენლებთან, რის შედეგადაც შეიქმნა ინტერპარტიული კომიტეტი, რომელიც სათავეში უნდა ჩადგმობდა მუშაობა საქართველოში შეიარაღებული აჯანყების მომზადებისათვის. ონიაშვილის ჩვენებიდან 9-10 რიცხვი მე-7-27 წელი 1936 წლის შემოდგომაზე ცენტრის დავალებით მე დაუკავშირდი ფაშისტებს, მიხეილ ჯავახიშვილს, გავიცანი მათი მენშევიკური ცენტრის საქმიანობა. ჯავახიშვილმა თავის მხრივ მასწავლა რომ არსებობს ფაშისტების ცენტრი, რომლის წარმომადგენლობაში შედიან მწერალი მინაშვილი, მიწიშვილი. ესე იგი, შემდეგ ნინიძის ჩვენებიდან 21-22 რიცხვი მე-27 ჩვენებიდან ბრალდებულ ჯავახიშვილს რეგულარული კავშირი ჰქონდა ემიგრაციასთან, საზღვარგარეთის ფაშისტური ორგანიზაციის ხელმძღვანელებთან. 1927 წლის მაისის თვეში გვიანღამით ჩემთან ბინაში მოვიდა ცნობილი ფაშისტი ემიგრანტი შალვა ქარუმიძე. მისი ცნობით გავიგე რომ იგი საქართველოში არალეგალურად ჩამოვიდა პოლონეთის საზღვრის გამოვლით. ქარუმიძემ დაბეჭდებით განაცხადა რომ თურქეთი თავს დაესხმება საბჭოთა კავშირს და მოწყვეტს მას ამიერკავკასიის. ჯავახიშვილის 21 მე-27 წლის ჩვენებიდან იმ ემისართაგან, რომლებიც სხვადასხვა დროს იყვნენ საქართველოში, ჩემთვის ცნობილი არიან ამირეჯიბი, მდივანი, წერეთელი, გობეჩია. ემისარ წერეთლის შესახებ მე მაცნობა ჯავახიშვილმა, მისგანვე შევიტყო რომ ფაშისტურ ცენტრს კავშირი აქვს საზღვარგარეთ, ფაშისტური ორგანიზაცია წევრ მენშევიკების მეშვეობით, აგრეთვე იტალიასა და პოლონეთის საკონსულების მეშვეობით ინფორმაციას გაგზავნის საშუალებით. ნინიძის 21-22 მე-27 წლის ჩვენებიდან საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მიზნით კონტრრევოლუციური ფაშისტური ტერორისტული ორგანიზაცია ამზადებდა შეიარაღებულ აჯანყებას. შეიარაღებული აჯანყება უნდა მომხდარიყო ნაციონალ-დემოკრატებისა და სხვა ანტისაბჭოთა პარტიებთან მენშევიკების ერთობლივი მოქმედებით. აჯანყება მზადებოდა ინტენსიურად, რადგან უახლოეს ხანს მოსალოდნელი იყო ომი დასავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან. ჭალები და მრავალი წერტილი არის, ესაც ამონარიდები. ჯავახიშვილი
ასევე 21 მერვე 37 ჩვენებიდან ნუცუბიდე მასნობა რომ მან მოახერხა დაკავშირებოდა სამხედრო წრეებს რომლებიც თანაუგრძნობენ აჯანყების იდეას და იზიარებენ ჩვენს იდეოლოგიას დიდი ხანია შეკავშირდნენ ერთიან კასტად საბჭოთა ხელისუფლების დამხობის საერთო მიზნით ჯავახიშვილი 21 მერვე 37 ჩვენებიდან მიხეილ ჯავახიშვილის ცივ ფაშისტურ ცენტრად არსებობს საბრძოლო რაზმები რომელსაც ხელმძღვანელობს ჯარების სარდლის თანაშემწე გიორგი ქუთათელაძე და სხვები ქორქაშვილის 15 მე-7 37 წლის ჩვენებიდან მიხეილ ჯავახიშვილის თქმით საბჭოთა კავშირის დასავლეთ ევროპის ქვეყნების იმ ომის დროს ფაშისტური ცენტრი მიხეილ ჯავახიშვილის მეთაურობით გეგმავდა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის მძივნის ლავრენტი ბერიასა და შინაგან საქმეთა სახალხო კომისიის გოგლიძის დაპატიმრებას ქორქაშვილის 22 მე-7 37 ჩვენებიდან ჯავახიშვილის თქმით თბილისში არსებობს კონტრრევოლუციური სამხედრო ორგანიზაცია რომელშიც შედიან ჯარების სარდლის თანაშემწე გიორგი ქუთათელაძე დივიზიის მეთაური თუხარელი ესენი ყველა დახრეტილი იქნენ პოლკოვნიკი მოსიძე და სხვები აუნწურავი ინფორმაცია მივიღე მხოლოდ მიხეილ ჯავახიშვილისგან იმის თაობაზე ცენტრი მიზნად ისაღავს საბჭოთა ხელისუფლების დამხობას შეერაღებული აჯანყების ჯავახიშვილისგან შემცნობილია რომ საქართველოში შეერაღებული აჯანყების მოსამზადებლად ომის დროს ფაშისტური ორგანიზაცია წითელი არმიის ქართული ნაწილებში შეასრულეს სპეციალურ მუშაობას საიმისოდ რომ ეს ნაწილები საჭირო მომენტში გადავიდნენ აჯანყებულთა მხარეზე შეიარაღებული აჯანყება საქართველოში დასახულია ომის დაწყების შემდეგ რამოდენიმე ხანში როცა დადგება საბჭოთა კავშირში მდგომარეობის გართულებისა და შინაგანი ძალების ერთგვარი დასუსტების მომენტი წერეთლის 20 ესე იგი მე-6-37 წლის ჩვენებიდან ინტერპარტიული კომიტეტი და კერძოდ კონტრრევოლუციური ფაშისტური ცენტრი ამზადებენ ტერორისტულ აქტებს და საბჭოთა მთავრობის ხელმძღვანელთა წინააღმდეგ ჩემს მიერ და გადმობირებულ პირებს გადავცემთ იმითითებებს და საბჭოთა მთავრობის ხელმძღვანელთა წინააღმდეგ ინდივიდუალური ტერორის გამოყენების მავნებლობისა და დივერსიების შესახებ მომქმედი კონტრრევოლუციური ნაციონალისტური ორგანიზაციის სახელით ეს ჩამოყალიბებული მითითებები ზემოთ ჩამოყალიბებული მითითებები გადავეცი შემდეგ პირებსა და მიხეილ ჯავახიშვილს ლიდია გასვიანის ჩვენებიდან 17 წელი მე თქვენ ეს ნაწილი აი ამ ჩვენებებისა წაგიკითხეთ თუ გახსოვთ საქართველოს მოამბეში სადაც არის ეს მასალა შეტანილი მაგრამ აქ არის არა მხოლოდ ბატონ მიხეილ ჯავახიშვილზე არამედ აქ იგივე პიროვნებები ფიგურირებენ და დანარჩენი ესე იგი ეს არის ფაქტობრივად ერთიანი საქმე ერთი საქმე გახლავთ იმიტომ რომ იქ ფიგურირებს ასევე ლიდია გასვიანის წერეთლის დანარჩენები რომელიც ცრუჩვენებას იძლევიან იმისათვის რომ აი ამ ხალხის მიმართ გამოტანილი იქნეს უსასტიკესი განაჩენი შემდეგ არის ლიდია გასვიანის ჩვენებიდან 17 წელი ტერორის მითითება პირველად მივიღეთ ლიდია გასვიანისაგან მაგრამ უნდა აღინიშნოს რომ მიხეილის წარმოიქმნა შეცდომა არის გაცილებით ადრე ანუ დაახლოებით 1932 წლის დამდეგისათვის ინტერპარტიულ კომიტეტში ჩვენმა წარმომადგენლობამ ლორდ ჰიფანიძემ გასცნობა რომ ინტერპარტიულ კომიტეტთა შეიქმნა ტერორისტული ჯგუფი და რომ საჭიროა ამ ტერორისტულ ჯგუფში ჩვენი ესერული ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრის გამოყოფა გობეჩიას ჩვენებიდან პირველი მეორე რიცხვი მე-9 თვის 37 წელი ტერორი დასახული იყო საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივნის ლავრენტი ბერიას კუდიავცევისა და ბაქრაძის წინააღმდეგ მახარაძის ჩვენებიდან ბრალდებულ მიხეილ ჯავახიშვილის მეთაურობით მოქმედი კონტრრევოლუციური ფაშისტური ორგანიზაცია ეწეოდა ფართო ჯაშუშურ დაზვერვით მუშაობას იაშვილმა მასნობა რომ პოლონეთის კონსულმა წინადადება მოგვცა როგორ პაოლო იაშვილმა როგორ აცნობა როდესაც თავი გაუხრიტეს წინადადება მოგვცა მოემზადოთ როცა საჭირო იყო იქნება ისინი დაგვეხმარებიანო ნუ მახარაძე რასაკვირველი ამას იტყოდა სხვა არავინ მე ვთხოვე იაშვილს დავეკავშირებინა პოლონეთის კონსულთან უქმედილით გამომეცადა და უსტომი რომელსაც თავი გამასწრო პოლონეთის კონსულის თანაშემწე მან განაცხადა რომ საბჭოთა კავშირის შიგნიდან იშლება რომ ახლა ყველაზე შესაფერი სიტუა დასარტყელად მაგრამ პოლონეთი გერმანია და იაპონია პოლიტიკურად ჯერ მზად არ არიან რადგან ზურგი უზრუნველყოფილი არ აქვს ამასთან დაძინა რომ არ ღირს კონტრრევოლუციური ორგანიზაციისათვის რისკის შექმნა და ბოლშევიზმისთვის ბოლოს მოღება შინაური ძალებით კავკასიის წითელი არმიის შტაბში მომუშავე პოლკოვნიკი ლევან გარსიშვილი
თქვენ საუკეთესოდ გახასიათებთ. მომეცით ბარათი მასთან და მე მივწერ ლევან აუცილებლად ამას გააკეთებ, თორემ დაიღუპება ბევრი შენი მეგობარი, მათ შორის მეც. მეორე დღეს მან კონსულმა 3,000 მანეთი გამომიგზავნა და შემდეგ მიაღწიეს იმას, რაც თქვენთვის კარგად არის ცნობილი, ეს პიროვნებები იქნენ დახვეტილი და კიდევ უფრო მეტი ამას აქვს თავისი გაგრძელება. მე ამასთან დაკავშირებით, რომელიც ახლა გამოვაქვეყნე თქვენს წინაშე, მინდა 26 მაისის შემდგომ დაახლოებით აი ამ რამოდენიმე დღის წინანდელი ესეთი სააკაშვილის, მიხეილ სააკაშვილის განაცხადი მოგახსენოთ. შეიძლება საზოგადოების დიდმა ნაწილმა მოისმინა, მაგრამ მე ყურადღების გარეშე რომ დავტოვო ყოველივე ეს, მაშინ ფაქტობრივად უნდა ვთქვა, რომ ეს იგი შეგნებულად ავარიდე თავი ყოველივე ამას. მე შეგნებულად არასოდეს არაფერს თავს არ ვარიდე, პირიქით მე შეგნებულად ვამხელ ყოველთვის იმას, ვინც სამხელი არის და ვიზეც მაქვს სამხელი. და კერძოდ მიხეილ სააკაშვილი იმდენად უარყოფითად არ ვიტყვი, იმდენად პათოლოგიურად არის განწყობილი ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ და საერთოდ გამსახურდიების წინააღმდეგ მე მხოლოდ ერთ პიროვნებას დავაყენებდი მის გვერდით, რომელიც ის პიროვნება ეგრეთ წოდებულ პარლამენტში ყავს, დანარჩენების მიმართ ნამდვილად უარყოფითი და მიუღებელი არის საერთოდ მისთვის ეს ოჯახი, ეს გვარი და ყველა ვინც კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახის წევრებად ვითვლებით. კერძოდ რაც ჯის თავად მიხეილ სააკაშვილს ყველაფრის გაყალბება არ შეიძლება. ისტორია გააყალბა, თამარ მეფის წარმომავლობა გააყალბა, საქართველოს ისტორიას აყალბებს, დღევანდელი საქართველოს ისტორია და საქართველოს დამოუკიდებლობა თურმე 2003 წლიდან დაიწყო და ბევრი ფაქტები, მრავლის მე ამაზე საუბარი მექნება, საერთოდ ძალიან მრავალი საკითხი არის ისეთი, რომელიც პირადად მას ეხება და მისი გამონათქვამი, მის გამონათქვამებზე არის ყოველივე ეს აგებული, მაგრამ ეხლა კიდევ რაში დასჭირდა მას იმის გამოთქმა და იმის აღიარება, რომ თურმე ვერინელებს ვერაფრის დიდებით ზვიად გამსახურდიას, როგორ იყო ზვიად გამსახურდიას საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი და როგორ გამოაცხადა ზვიად გამსახურდიამ, რომელსაც უზრუნველი ცხოვრებით შეეძლო ეცხოვრა, როგორ იბრძოლა და გაიმწარა ცხოვრება საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის, იმ ხალხისათვის, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობდა, რომელმაც დასაბამი მისცა საბჭოთა კავშირში შემოვალ სხვა რესპუბლიკებს, ზუსტად იმავე გზით ებრძოლათ იმისათვის, რომ მათაც მოეპოვებინა თავისუფლება. თავისუფლების დამოუკიდებლობის გამოცხადებელი და საქართველოში პრეზიდენტის ინსტიტუტის შემოღების ავტორი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, რომელიც არჩეულ იქნა 1990 წლის 28 ოქტომბერს და ზვიად გამსახურდიასთან მიმართებაში, კერძოდ პრეზიდენტის ინსტიტუტთან შემოღებასთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა 1991 წლის 14 აპრილს, როდესაც ჯერ კიდევ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ 14 აპრილს ზვიად გამსახურდია აირჩია პრეზიდენტად. შემდეგ დაინიშნა უკვე საპრეზიდენტო არჩევნები 1991 წლის 26 მაისს და ზვიად გამსახურდია ერთპიროვნულად გახდა საქართველოს მოსახლეობის 87%-ის მიერ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი. მე ვერ გამიგია მიხეილ სააკაშვილი რატომ აყალბებს და რატომ ჩასჭიდებია სოციალ-დემოკრატ და ილია ჭავჭავაძის მკვლელს მას ნოე ჟორდანიას და ილია ჭავჭავაძის სურათი რისთვის აქვს კაბინეტში, მას ურჩევნია, რომ ილია ჭავჭავაძის მკვლელი სურათი დაიკიდოს, ვინაიდან მისთვის პრეზიდენტი თურმე ის ყოფილა. მე მინდა მოუწოდო სააკაშვილს, რადგან იგი არის იურისტი, როგორც ჩანს, მას კურსი სრულად არ გაუვლია, ან საერთოდ არ ესმის, რომ საქართველოში პრეზიდენტის ინსტიტუტი შემოღებულ იქნა 1991 წელს და არა 1918-21 წლებში, რომ საქართველოში ერთადერთი არჩეული პრეზიდენტი და არა დანიშნული გახლავთ ზვიად გამსახურდია. დანარჩენები, რომლებიც თავს
პრეზიდენტებად თვლიან, ისინი არიან თვითმარქვეები და ისინი არიან სპეციალურად პოლიტიკური მიზნებით იმ სახელმწიფოების მიერ ხელდასხმულები, რომელთაც საქართველოს მიმართ გააჩნიათ თავიანთი დამოკიდებულება და ეს დამოკიდებულება გამოიხატება არა იმაში, რომ ისინი აქ სააკაშვილს აფრთხილებენ, რომ შენ ამას უარყოფ, შენ ამას ცურვობ ამაზე და ხუჭავ თვალებს, არამედ ეს ისეთი პიროვნებები არიან, შევარდნაძე და სააკაშვილი, რომელთაც ხელი მოაწერეს საქართველოს წინააღმდეგ ყოველივე მიუღებელზე და აქ ამას მოწმობს ყოველივე ის, რაც ჩვენს წინაშე არის დღეს საქართველო, რომელსაც არ გააჩნია თავისი ტერიტორიები, საქართველო, რომლის მოქალაქეების დიდი ნაწილი განდევნილი არის, არსებული პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და მათი სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე და ასევე დევნილობაში იმყოფებიან მათი დიდი ნაწილი და დღესაც დევნა არის მათი და საერთოდ მე დადგება საკითხი იმის შესახებ, რომ საერთაშორისო სამართალმა განიხილოს ყოველივე ის, რომ ეს თვითმარქვეები და ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტებად საკუთარ თავს რომ წარმოაჩენ, შენს უკან უნდა იდგეს ხალხი, რომელმაც შენ აგირჩია და რატომ არის დარწმუნებული სააკაშვილი ან შევარდნაძე იმაში, რომ ის დოკუმენტური მასალა, რომელიც უკვე ხალხის ხელშია და მათ კი იმედი ჰქონდათ, რომ ის ყველაფერი განადგურებული იქნებოდა, ეს ასე არ არის, არაფერი არ განადგურებულა, ყველაფერი ხალხს აქვს შენახული და ყოველივე ამის წინაშე პასუხისგება მოუწევს იმ პიროვნებებს, რომელთაც საქართველოში მოინდომეს სიყალბის, სიცრუის ინსტიტუტების შექმნა და თქვენთვის გვიჩუქნია სოციალ-დემოკრატი და ლენინისადმი ტელეგრამების არაჩვეულებრივი ბრჭყალებში ტელეგრამების გამგზავნი ნოე ჟორდანია, რომელსაც დაკავშირებით სააკაშვილმა ასე აღნიშნა, რომ საქართველოში იმყოფება ნოე ჟორდანიას ვაჟი რეჯიბ ჟორდანია, რომელმაც დაწერა წიგნი ნეტარაზე დაწერა, რომ მამამისი მოღალატე იყო, რომ მამამისი ლენინს ულოცავდა, რომ გილოცავთ საქართველოში, რომ წითელი დროშა ფრიალებსო და თუ მამამისმა როგორ დაგეგმა ილია ჭავჭავაძის მკვლელობა მახარაძესთან, ორჯონიკიძესთან, ორახელაშვილებთან და სხვა მოღალატეებთან ერთად, რომელმაც საქართველოს დიდი ზიანი მოუტანა. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ვინც ამას გააცნობიერებთ ობიექტურად და ჩახედავთ კანონის თვალით და არა იმით, რომ მე შემიძლია ეხლა ავიღო და ეს დროშა გადავდგა იქით. არა, გადადგმა და დადგმა ადამიანების არ შეიძლება, ადამიანებს მით უფრო სახელმწიფოს მეთაურებს და ხელმძღვანელებს ირჩევს ხალხი და ხალხს აქვს ეს უფლება მინიჭებული კონსტიტუციის და გაეროს საყოველთაოდ აღიარებული დეკლარაციით. მადლობთ ყურადღებისათვის და იმედს გამოთქვავ, რომ თუ კიდევ გაიმეორებს სააკაშვილი, ესე იგი სააკაშვილი გასაგები მიზეზების გამო რატომაც რა მნიშვნელობა აქვს რიგითობას, როდესაც სააკაშვილს და შევარდნაძეს რიგში და არც ჟორდანია რიგში არ დგანან, იმიტომ რომ რიგითობით არ განისაზღვრება პრეზიდენტობა, განისაზღვრება შენს მიერ ჩატარებული და გაკეთებული საქმით და თქვენი საქმენი საგბირონი კი საზოგადოებისათვის და მთელი მსოფლიოსათვის ცნობილია. მადლობთ ყურადღებისათვის, გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.